ქალბატონ ელიანა სულში ჩაიხეროთ. ქალბატონ ელიანა არანაირი პრეტენზია არ აქვს პოლიტიკაზე. არის ერთი არაჩვეულებრივი სულით მაღალი პატრიოტული გულითანდებული ქმარშვილის მოყვარული დედა დედია ქალი. და სწორედ ჯუნგელ ეჟავას აკადემია აი ასეთ ხალხს დაეძებს მაგნიტით, ეფერება და რა თქმა უნდა სურვილის და მიხედვით თუ სურვილი ექნებათ მოდიდან ჩვენთან გაწევლიანებამდე ძალიან დიდ გამოცდას ვატარებთ ქალბატონო მაყალა. თქვენ იცით ძალიან დიდი სულმაღალი ბიჭებიდანან ჩემ გვერდით კახა ბაციკაძე და სერგი ლომაძე, რომელიცაც შეუძლიათ ყველანაირ კითხვას უპასუხონ დადებით, უარყოფით და ერთსაც დავთმოთ ეს საჯაროება მოითხოს. ამიტომ ქალბატონმა ლიანამ რამოდენიმე პროცესი გაიარა, რომ დღევანდელი დღე შემდგარიყო. მე ძალიან წასულხმის, სხვამი არაფერი არ მაწოცხლებდა, თუ არა ცათა გარდაცვალებული სულების სიცოცხლე და იქიდან დიდი ძალა და ძალა. ხდება ასეთი რაღაცა 2016 წლის ბოლო მიწურულ თვეში, დეკემბრის თვეში, ვატარებთ ჟურნალ „ათინაკის“ 5 წლის იუბილეს. იქ გზანდება ქალბატონი მაყვალა გონაშვილი, ბატონი რეზო ნიშოლაძე, სოსო სიბუა და მრავალი და მრავალი ბატონო ვახტანგ და ბატონო ლურა, თქვენც იქით და ბატონო გიორგი თქვენც. მოხდა ასეთი სასწაული. მოდის ეს ქალბატონი, ძალიან ცოტ ფერსი ადგეს და მაძლებს ყვითლად გაცრეცილ ბურთელს და დავხედე თუ არა მე იმ წუთში ვიცანი, მაგრამ კითხვას მისვავს. თუ იცნობთ თქვენ ამ ხელ ნაწერს და იმ წუთში უპასუხეთ, ეს ჩემი ანც გარდაცვლილი 31 წლის გარდაცვლილი ბეჟან ხარაიშვილის წერაა და ალბათ ერთიც მისი იქნება მეტი. ძალიან მოგძალებულად თავი დახარა ამ ქალბატონმა, მე ეს ლექსი იმ წუთში არ წამიგიხიათ, ხოლმე დამიდარიყო დარბაში, ნამდვილად ასეც მოიქცა ეს კულტურული არაჩვეულებრივი პოეტი და უნიჭიერესი ქალბატონი, გამოდგა ბეჟან ხარაიშვილის თანაკურსელი. როცა ღონისძიება მიმდინარეობდა, მე საჭიროდ ჩავთვალე, რომ ჩართვა გამეკეთებია და იქ რა ეწერა წამიგიხა. იქ რაც წერია, ახლა უკვე მე ლიანის ღონისძიებაზე ვარ და არაფრით არ გავავრცელებ და არ გადავტრიქა სხვა თემატიკით დღევანდელ დღეს, ანუ ეს უნდა მეთქვა, რადგან ქალბატონი მანანა ბრაჩოლი, რომელიც არის ფილოლოგიის კურს დამთავრებული პოეტი ქალბატონი, არის ბეჟან ხარაიშვილის თანაკურსელი. გავიცანი 32 წლის გარდაცვალების შემდეგ ამ ლარი ცასა და დედამიწის სულთა სიახლოვე, ანუ დედამიწა არის საერთოდ მიწა და ცა, ჩვენი სულიერი ცა. ეს ვიგრძენი მე 2014 წლის ბოლო დეკემბრის თვეში. ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა ქალბატონ მანანა ბრაჩოლს თითოეულ თქვენ თაგანს, თუნდაც ქალბატონ მანანა ზაზიკაშვილს, თუნდაც ნერი ფელაძეს და ყველას, ვინც ხედავ ძალიან დიდ სულიერ სიმდიდრეს და ზამკვლევი ხდებით ჟურნალ ეჟავას აკადემიაში. დიახ, ქალბატონი მანანა ბრაჭული გახდა ქალბატონი ლიანას ზამკვლევი, რომელსაც ჩვენამდე მისი ლექსები. მისი ლექსები დაბეჭდილია უკვე 2 ნომერში, რომ გადავხედე. არ ეწინება ქალბატონს და არც აქვს ამის პრეტენზია ქალბატონო მაყალა, რადგან მე ახალგაზრდა უძლიერესი პოეტების გვერდით ვსაუბრობ და არაჩვეულებრივი ქალბატონის გვერდით, რომელიც არის ქალბატონ მაყალა გონაშვილს თქვენთან და არავისთან წარდგინება არ უნდა, არა როგორც დედას, არა როგორც ქალს, არა როგორც უპატიოსნეს ქალბატონს ხალს გასმით აღნიშნავ ამას, არაჩვეულებრივი შვილების გამზრდეს და უკვე გელიერ ჩქარებ გახდება და ელოდება უკვე ქალბატონის საბებიაო,
ვერ ავდგები ეხლა და არიქა მე ვიპოვე შედევრი, მე ვიპოვე ქალბატონო მაყვალა ქალი, რომელსაც უყვარს ძალიან მეუღლე, უყვარს ძალიან სამშობლო და არის ნიჭიერი პოეტი. მე არაფრით არ ვიტყვი, რომ არიქა შედევრებს წავაწყდი. თუმცა ქალბატონი მანანა ბრაჯოს არაფერი გამოეპარება, ის ხაზგასმის ამბობს დიახ, რამოდენიმე ლექსით დარჩება ქალბატონი ილიანა, საუკუნეებს გაუძლებს რამოდენიმე ლექსით. ამას თვითონ უფრო კარნის ოსტატი, მეგობრობის ოსტატი და ყველაფრის ოსტატი მერე იტყვის, როცა გამოვა. აი მიესალმეთ ეხლა დღევანდელ ჩვენს და რადგან ჩვენი ქალბატონი მაყვალა ასე არავის არ ეყარებოდა, რომ ყველას არ უნაწილებდეს იმ სიტყვას, აი შემოიბრინა, მოეფერება, მოეფერება. ამით რა დააშავა, რა ტიპული ჩამოეჭრება ქალს, თუნდაც კაცს, რომ იყო ასე თავდაბალი, არ მიარქვა მანგანა არიქა, მობძანის ხალიჩები არ დაუფინო. უბრალოებაშია სილამაზეო, ვასწავლიდე თუმცა ლენინს. არავინ ვიხსენებ, მაგრამ კარგი სიტყვები ყველასი უნდა გავიხსენოთ. ეს მართლაც ლენინის სიტყვებია, სილამაზე უბრალოებაშია. ასეთი უბრალო ქალბატონი მიესალმება ჩემს ქალბატონ ლენინს. მამაკაცებს მართალია, უკვე 23 თებერვალი აღარ არის მონდაშიო მამაკაცების დღე, მაგრამ ყველაზე თქვენ გეკუთვნით ზუსტასო მამაკაცებო, იმიტომ რომ თუ არა თქვენ მიქნებოდით ნახევარები და აბა როგორია ცხოვრებაში იარო ნახევარმა ადამიანმა. გილოცავთ ამ დღეს და ულოცავთ ტაძარში ყოფნას, იმიტომ რომ იქ სადაც წიგნია წერლისთვის ტაძარია ის, იმიტომ რომ თითოეული ჩვენ გარი, აბა ვინმე თქვას ლოცველისათვის ვის უთქვია, რომ შენ უფრო დიდი მორწმუნე ხარ და მე უფრო დიდი მორწმუნე ვარ? ჩვენ თვითონ ჩვენი ვარ სიტყვის აზრის სახუმნი და დრო განსაზღვრო, ჟამა განსაზღვროს, ვის რა ადგილი ეკრება. დანარჩენი დღეს ჩვენ ვართ ყველა მსახურები. აი ამ მსახურების სიყვარულმა მომიყვანა მეთქვენ და მომიყვანა ჩემი ძვირფასი ქალბატონი გულნაზის სიყვარულმა, რადგან მე სულ ვამბობ და ვიმეორებ, რომ მაოცებს ამ ქალბატონის თავდადება და სიყვარული ქართველი მწერლებისადმი. იმიტომ რომ დღეს როცა მართლა ძალიან ბევრი ჟურნალი სამწუხაროდ აღარ არის და აღარ გამოდის, დღეს როცა სამწუხაროდ ქართული მწერლობა ჩრდილში დატოვეს და შურით ცუდი სიტყვა შურდა უყურებ ტელეგრამს, რომ როგორი მოდაში გახდა მხოლოდ სისულელეების ლაპარაკი. გუშინ მოვიდა ჩემთან ერთ-ერთი უდიდესი ქართველი მხატვარი გივითოვის ქალიშვილი და მითხრა, რომ იცი თო მე ბატონ გივის 85 წელი უსრულდებაო და გვეხმარებაო და ვიგეხმარება ხდა გივისი უბილეში და აიო მერიაში მოყვაო და მითხრა გვარი ერთ-ერთი შოუს სასაცილო გმირის. ის გივითოიძეს, რომ შოუს გმირის დახმარება გაჭირდება, მე ის საქართველოს შემიცვლია და ის ხელისუფლებას ამას უცხოდ ეუბნები. ეხლა რაც შეეხება ქალბატონ ილიას და ქალბატონ გულნაზის ურთიერთობას, ამ ბოლო ხანებში გამოვიდა ბწყინვალე წიგნი, ესე არაერთხელ გამოსულა. ეს არის გრიშაშვილის ძველი თბილისური ბოჰემა და ეხლა ჩვენ არ გვიგვრის საოცარი გამოკვლევა და საოცარი მეცნიერული მიდგომა ძველი თბილისის ადაწესებზე, მაგრამ ყველაზე მეტად რითაც შემოსავალო ეს იგი მეძვირფასა, ეხლა უკვე სხვა თვალი დავინახე, ეს იყო ბატონი წერილის დამოკიდებულება თბილისელი პოეტებისადმი და ის დადიოდა და ეძებდა არა გახმაურებულ სახელებს. ეს იგი არ ეწუნება წიგნი დაწერილია, რომ საქართველოს ყავს ილია, რომ საქართველოს ყავს აკაკი, უდიდესი ქართული სახელები, ჯერ კიდე ცოცხალი არის ვაჟა ფშაველა, მაგრამ ის დადის სარდაფებში, სხვადასხვა ადგილებში და ეძებს ისეთ პოეტებს, რომელსაც თითო ლექსი მაინც დაუწერია, ისეთი, რომელიც ქართველმა ხალხმა უნდა დაითოვოს და მოეფეროს და აი მე მაგალითად გამიცოცხლდა ის საუკუნე სხვანაირად. აი ზღვაზე ასაც აკეთებ დასლობი დღევანდელობაში გავს იმას, იმიტომ რომ ვინ იცის რომელი ლექსი უნდა მომავალმა თავმა დაიტოვოს და მოეფეროს. შემოსაყვარელ ქალბატონო ლიანა, მე გილოცავ დღევანდელს, მე მიხარია რომ თქვენ აი ამ ლამაზ ჟურნალში, ამ მნიშვნელოვან ჟურნალში იქნებით როგორც ერთ-ერთი ავტორი და ისიც ჯერა, რომ ეს შვედიერი ქალბატონი თქვილა გარიტყოდა თქვენზე, რომ მისი ლექსები დარჩებაო, უფალს ხოლო თუ ერთი ლექსი მაინც ნებისმიერი ჩვენგანის დარჩა ქართულ ისტორიაში, ეს იმას იცავს, რომ ჩვენ გავიმარჯვეთ. მორის თოსიშვილი ბრძანებდა
ყველა ერთი ლექსი რჩება ერთ ლოცვად და გალობად, რჩება როცა საერთდება ცისფერ გარდუვალობას, ერთი ლექსით ვეგებებით ფიქს, განგებას, გამფენილს, ერთი ლექსით, ერთი ლექსის სახელით. Да, ძალიან მინდა რომ თქვენ დედა ქალბატონებზადებით გულამაზესი შვილიშვილების დედა და ძალიან მინდა რომ თქვენი გულიდან ამოსული სტიქონები დარჩეს ქართულ წერილობას და ქართულ საქართველოს. Საერთოდ ხავდა ხავარ ბიბლიოთეკების რაღაც გაერთიანების საბჭოს შეველა დამნიშნეს და უდა წავიდე ახლა მომისმინო რა მე რა უნდა ურჩიო გავიგო. ამიტომ შემდეგ შეხედვა იქამოთ და გიმოდის მე რომ ბოლომდე ვერ შევით თქვენთან და ვერ მისმენთ ეს. დიდი ქალბატონო მაღალა ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. მალე მამაკაცი და მარტო მამაკაცი არის ქალბატონი სამა ლამა და ყველა დროს მოცავ და გმერთვა ფნასო საერთოდ დღესასწაულის დღეები ქონდეს, იმიტომ რომ გვეყო ბევრი იყო ესეთი დღეები, რომელსაც აქვია დღესასწაული და უფალმა გვისმინოს და სულ ვამბობ, ჩვენი უსაყვარლესი ჰიმნად ქცეული ლექსი ჩემო კარგო ქვეყანა, რაზეც მოგიწენია, აწყო თუ არ აღწყალობს, მომავალი შენია, ეს მომავალი დარჩენილი იყოს წარსულში და ყოველი დღე იყოს ბედნიერების დღე. ესე იგი დარბაზის სიმრავე არ განსაზღვრავს ხარისხს. აქ ვინც არის, ალბათ სულ ყველა არის ძალიან დიდი წონის ადამიანები, ადამიანების მხრივ. ბარლობა ბატონო კარლო, მოგამხდარა პეტრო და შემოგვეწყვით ჩვენ ღონისძიებას. ბატონო სერგი და ბატონო ტახა, ისე სანამ ხალხო მანამასთან გადავიდოდი, მანანა თვალდახუჭულად იცის ვინ არის ქალბატონი ლიანა, ანუ მისი პოეზია. მე მაინც მინდა თქვენ ძალიან კრიტიკულად უყურებთ ყველაფერს და ძალიან ბევრჯერ თქვენ შენიშნოს მე იმ ყოველთვის ვითვალისწინებ, ასეც უნდა იყოს, ასევე ჩემსაც და მეერთი თქვენ ჩვენ ერთ ჰარმონიას ვქმნით, რასაც ქვია ღონისძიების ჩატარება და სხვადასხვა საკეთილი საქმების კეთება. ამიტომ მე სიტყვას ჯერ ისევ დღევანდელი ღონისძიების ადრესას ვთქვა, წაიკითხოს რამოდენიმე ლექსი, რაც თვითონ უნდა, მერე ბატონო სერგი ტახა და ქალბატონ მანანას და მერე თან მუსიკალური დაბრუნება და ასე და ასე. მე დღევანდელი ღონისძიების ადრესაც ვეტყვი, რომ ტახარიან პოეტები, ნამდვილად დამსახურებული პოეტები, სტატუსები მინიჭებული მწერალთა კავშირის წევრები, ბატონი გურამი გედევანაშვილი, არაჩოლებული მითოსური ზაპრების ავტორი და ძალიან დიდი, აი ნამ ეხლა არის აკადემია და არის აკადემიკოსობა და არის ყველაფერი. ბატონი გურამი დიდი სამეცნიერო აკადემიკოსი გახლავთ. ისევე ბატონი აგერ შემოგვიერთ და აგერ ჩვენი სწავლული მდივანი სრული პროფესორი დანარჩენებზე ეხლა არ ამაფილებ ყურადღებას, იმიტომ რომ მერე და მერე თქვენზეც ვიტყვი. აქედან გამომდინარე, უნდა მოусმინოთ დღეს ჩვენ ქალბატონ ლიანას ლექსები იქნება ერთად წაკითხული ჯერჯერობით ავტორისაგან და მერე თვითონ აკადემიის წევრები წაიკითხებენ ქალბატონ ლიანა ჩვენ ლექსებს. ეს დიდი პატივია, როცა შემდეგ სხვა კითხულობს. ამით ხოლმე. პირველ რიგში უდიდესი მადლობა მინდა გადავთვალოთ ჩვენ სამყაროს მანანას. მე ნამდვილად არ მოგელოდი და არც მქონია აგვიცია იმისი, რომ ეს ღონისძიებები გამეკეთებინა. წერდი ჩემთვის ჩუმად დარჩამული, როცა ფიქრები მომეძალებოდა, როცა დაგდებიდან მინდოდა გადაასრულება. შემდეგ მინდა ქალბატონ გურნაძეს გადავუხადოთ დიდი მადლობა, მე არ ვიცი რა დაინახა ჩემში, მაგრამ მაინც უგულესი მადლობა ქალბატონ გურნაძე, რომ ჩემში რაღაც ადამიანური დაინახეთ და დიდი მადლობა. ყოველთვის მიყვარდა წერა, ამას ჩემი კლასელი დამიდასტურებს, სულ დამცინოდა ხოლმე უწერდა ზუჭამი. ყოველთვის მიყვარდა განმარტოება, მაგრამ მაინც ვთვლი, რომ მე სიყვარულმა ამაღებინა ხელში თეთრი ქაღალდი და მე კალამი. ჩემს მეუღლეს მიუძღვნი, ნარნარი ხმით მიმღეროდი, ოდნავ ქრთოდა შენი ხმა. დამატყვევე და მამუნჯი ამით თოლე გულის თქმა, რა დარმითხარ თუ გიყვარდი, იოლია ამის თქმა. და ხშირად სიყვარულსაც თანახლავს ბევრი წინააღმდეგობა, რა თქმა უნდა. არც ჩვენ აღმოჩნდით მისგან დასული იყო დიდი შემთხვევა და ჩვენ ერთმანეთის ლოდინი მოგვიხდა. მე შენ გელი რახანია, შენ სათვალთა შუქის ფერით,
ჩვენ სიყვარულს ნაღვლიანის მკუდროვი არ შეშვენის. მე შენ გელი გულის კვნესით, სიყვარულის კაეშანი თლა წაიღო შემდეთ ფიქმა, ჩაგვეშალა პაემანი. მე შენ გელი რახანია შენსა თვალთა შუქისფერით, ჩვენ სიყვარულს ნაღვლიანის მკუდროვი არ შეშვენის. მე რომ გელი შვებას მიგრძნობ, დაღლასაც უგრძნობ ნამეტანი, დათან უძღვნი მადლობას ღმერთს, მხოლოდ შენ რომ გაგეცანი. მე შენ გელი რახანია, შენსა თვალთა შუქისფერი, ჩვენ სიყვარულს ნაღვლიანი სიმკვდროვე არ შეშვენის. დაფიქრება, გახსენდება მხოლოდ კარგი და ხვდები რომ მას ძალზე მეტად შენი უბრალოება და სიყვარულში თავდაბლობა უყვარს. ეს სიყვარული წვიმის წვეთებით ყოველგვარი ცუდისაგან გათავისუფლებს. წვიმის წვეთები ნაზად მეცემა, სახეს ჩამომავალს თანდათან ბროლის. მე სიყვარული შენგან ვისწავლე, შენგან ვიწამე ქვეყანაც მგონი, სადაც უბრალოს არ გადაპრანჯოს. შენ გიზი დავდა სინაზის ხივთა, გრძნობით გიმღერდი სხვადასხვა ხანგზე, შენთვის მინდოდა ოცნება წმინდა, მოედი გნახო ედემის ვარდი, თან ჩავეზარდო შენ სუნთქვას წამით, შენ შორს წასულხარ უკვე არ დამხვდი, გაგიტაცნია ჩემი მზის დარდი, ბოლოს კი მივხვდი, მაგრამ რაღა დროს, თან წაგიღია ეს ჩემი გული, თურმე რათას ძნელი დასათმობი ხარ, ხელში მეჭირა მე სიხარული. ხშირად ვფიქრობ ხოლმე ჩვენი ქვეყნის წარსულსა და ამ მომავალზეც. მე შვილების დედა ვარ, შვილიშვილების ბებია და ძალიან გული მტკივა ბევრ ძალიან უკუღმართობაზე. აი შემიძლია თავდაბალი ვიყო ცხოვრებაში, მაგრამ უსამართლობისთვის ვარ ძალიან შემტევი და მებრძოლი და როცა უფლის ციხეში გავდივარ, ის ჩემი კუთხეა, ჩემი მხარეა, ჩემი საყვარელი ადგილი და ვთვადე. უყურებ ხოლმე იმ ნაკვალევებს და რატომღაც აი თითქოს წინაპართა ჩრდილები დადია ჩემ სულში, რაღაცნაირი ხედვები მაქვს ხოლმე და მტკივა, რაღაცა ბევრი მტკივა ძალიან, რომ ჩამოიშალა თითქოს ის დიდი გმირების ნაბრძოლი ადგილები და როცა შეუდგები კვერნაქთან ციცაბო კალთას, როცა ანგურ სიხარულით უნდა სიმღერა, როცა თვალებს სიჩუმეში ჩაძირულ კუთხეს რომელ წასულის აჩრდილები გამელანდება, მათ უკვე ძლიერ შემოსეულ ურჩხულის ფრთები. ჩამოამსხვრიეს გამარჯვების სურვილი მწისვე, ჩამომცხდარან დაღლილები და კვლავ ირხენენ და ამ მორხენით ბრძოლის ველზე მიდიან ისევ. კიცე ურდულით ჩაუკეტავთ კარიბჭის რიდე. დასაიდუმლო გასასვლელთან მიდიან ფრთხილად, რომ ან შეიტყონ მომხდურებმა რა ძალა იცავს შეუვალი ფრიალოს მიჯნას. შვიდათ შეხედეთ დღესაც რა ლამაზია მისი მთაბარი. ორი სოფელი აქ აყაჩოთა სურნელით სუნთქავს, აქ ბუნებაც კი ისე მშვიდად გაყუჩებულა, რომ საიდუმლო წინაპართა არსად არ უთქვამს. დგას უფლის ციხე, ციხე ქალაქი და ციხე უფლის, დგას საიდუმლოდ გაყუჩებულა, დგას უფლის ციხე უფლის ძალით, უფლის შეწევნით, ელის თავის მრევლს და მათმოლოდინში გარინდებულა. ძიმე გზა გამოვიარე მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე. ამას ქალბატონ გურნაძის ალბათ გადავცემოდეს მე. ძიმე და გრძელი გზა გამოვიარე. ისეთი სამსახური მქონდა, სადაც ბევრს უმოსწონხარ, ბევრსაც დიდი ძვალივით ეჩხილები და აღჭო. ამ გზის სავალზე დიდ წინააღმდეგობა შეხვდი და ასე მგონია, რომ ხოხოლას მაყრიდა, მაგრამ ჩემში სიყვარული ვერ ჩაკლეს და ისე უმეძახდა რაღაც შინაგანი. დამეწამოვედი გულ დამძიმებული უკვე გაილია წელი სამეული. მეგონა დამავიწყდა, მეგონა შევიძულე თურმე კვლავ მეძახის ჩემი მამეული. ზამთარმა მორჩილად კალთები დაიბერტყა, შუბლიდან მოიცილა სიმკაცრე არეული. მადლობა შენ ღმერთო ძლიერო სამებისა, რომ კვლავ სიხარული იმედის მეღირდა. სამთაგზით მადგია ჩემი სამეული, კვლავ მანუგეშებს ჩემი მამეული. მან მინდვრის ყვავილების დამიწნა კალათა, თავზე შემომარტყა გვირგვინად ბარაკა. მეგონა შევიძულე შენი სურნელება, მაგრამ ვერ შეგცვალა, ვერც არა ალაგმა, თან წამომყორია ჩუმა ალეუბლად, ძარღვებს ჩაყინულა ველური ქარაგმა, მიწის ყივილი და სურნელი აღრეულა, მით ვერ შეგცვალა ამ წმინდა ქალაქმა. შენ ჩემო მამულო, ნაკურთხო ღმერთისგან, შენი ფესვები გულში ჩამრჩენია, რამხენა სიკეთის ტოტები გამშლია, წენა ოდნავის კი არ გამრჩენია, დაკეწამოველი გულ დამძიმებული. უკვე გაილია წელი სამეული, გულში ჩაღვენთილა მწარე მოგონება, მწარეც და ტკბილიც ერთად არეული. სისკრის ვასკვლავი ნაზად დამკურებს, მე თავს მადგია ჩემი სამეული, ყველას ხელს უშლის, ყველას გვეძახის,
ჩვენი მამული, ხნული, ამეული. შეიძლება ვიღაცას რაღაცა იმას მოეჩვენოს, რატომ აქვს ქალბატონმა გუმბათიმაც მიკრა, რა გინდა ორი გვარი. და გეტყვით რაღაც მინდა. მე აღარ მინდა ჩემს გვარში ტოკვა. დამშარა დედის კვადრატო. თუ ქალადმშობა ნანადგურდება, და პირველ რიგში მე დედა ვარ. და თუ დედა ვარ, მე დამშვიდება. არც მიფიქრი, არც მაქვს უფლება. ორი სანთელი ავანთე მხოლოდ ორი ძე მომცა ნანატრგუნებამ. არ მაქვს უფლება, დარეგვიარო. არ გამოვზარდო ზრდილი შვილები. ქვეყანას მივცემ ტკიცე მესაჯებს, ჩემს უბის ჩრდილში გამოზრდილები. მე თუ დედა ვარ, რად მინდა გვარი? რითიც ამ ქვეყნად მშობა ბუნება. მე მათი გვარის ვარ მტარებელი, ვინც მე დამიწყებოთ დედაშვილობას. რამდენიმე წლის წინ ჩვენს უწმინდესთან ფერეიდანელი ქართველები ჩამოვიდნენ. ყველას გეხსონებათ ალბათ ეს მომენტი, პირველი ფერეიდანელები რომ ჩამოვიდნენ, რა მე მგონი ყველას ტკივილი იყო ეს, ყველა რაღაცნაირი ცრემლები ჩაგდავნაბავდა. მის მადამადინა მაშინ ამბობმა ცრემლები და მათქმევინე ეს სიტყვები. გულიდან გულში ჩარჩენილა ლოცვა წამებული. გულიდან გულში დარჩენილი სიტყვაც გაგებული, გადარჩენილა არ და კარგულა სული წამებული. დღესაც შემომუნახავს მიწა ქართველიდან წაღებული. მადლიანი რომ გაქვს სიტყვა ღონიერი ფრთები. დაგვაუფლე სიბრძნის წყაროს გავიკვლია გზები. ვინც ვერ შეძრო მაღლა ასვლა გზას მიყვებით სწორად. ჩვენ ჩვენი გვაქვს ოცნებები არ ქცეულ ვართ უძორად. მხოლოდ შენ ერთს მოწიწებით გეჩოქებით მონად. და ვერ შევძლოთ იქნებ მუდამ გესაუბროთ სწორად. გულიდან გულში ჩარჩენილა ლოცვა წამებული. გულიდან გულში დარჩენილა სიტყვა გაგებული. გადარჩენილა არ დაკარგულა სული წამებული. დღესაც შემოუნახავთ მიწა ქართლიდან წაღებული. მოკრძალებით ქეთს მოგიხრით, დაგიდგებით მონა. მადლიანი რომ გაქვს სიტყვა ღონიერი მხრები, დაგვიტიე ყველა ერთად შეგვიერთე გზები. ზოგჯერ გზები საცალფეხო საუკუნად შორა. გაუსწოროთ თვალი მერმის, გავიმართოთ სწორად. გულიდან გულში ჩარჩენილა ლოცვა წამებული. გულიდან გულში დარჩენილა სიტყვაც გაგებული. გადარჩენილა არ და კარგულა სული წამებული. დღესაც შემოუნახავთ მიწა ქართლიდან წაღებული. სადაულსაც წაიყვა მადლიანო მერთო მოიგროვე ისევ ყველა საქართველოს მთებო. მშობლიურო დედაენა ვარ გიცვალეს ფერი. ვერ მოკვეთეს წამების დროს დაგიღუნეს მტერი. და ქართლიდან მოწყვეტილი ისევ შენთვის მღერის. სადაულსაც წაიყვა მადლიანო მერტო შეიფარე შენს კალთის ქვეშ საქართველოს მთებო. გულიდან გულში ჩარჩენილა ლოცვა წამებული. გულიდან გულში დარჩენილა სიტყვა გაგებული. გადარჩენილა არ დაკარგულა სული წამებული. დღესაც შემოუნახავთ მიწა წამებული. შევასწროთ ჩვენი დღევანდელი ღონისძიების ავტორი და ხოლს ეს რაღაცა. მოგესალმებით, მეგობრებო. დიამეცის ალბათ შეიძლება პირველი სამა მოფალბატონი, შეიძლება არც არის ასე მაგრამ ჩვენს აკადემიაში ორი სამა მოდის. პირველი მინდა აღნიშნო ის რომ უკვე გამორჩეული პატები აქვს მას. საღამოს ესწრება სხვას რომ ყველაფერს დავიდამაგრებ, სხვა უამრავ ცნობილ სახელს ორი მთავარი აკადემიის პრეზიდენტები. ჩვენი ქალბატონი გიმნაზია ყველა ვიცით, ასევე დარბაზში იმყოფება და არაფრით არ გამორჩება ბატონი ნუზარ ნადარაია და მიესალმა თოლს. ეს ადამიანები ჩემი მასწავლებლები არიან, კიდე არის ნიკო ხერკელაძე ორი სამი ადამიანი, რომელიც ჩემ ცხოვრებაში ძალიან დიდი როლი აქვს. აი უკვე ეს ფაქტი, რომ ასეთი საზოგადოება ესწრება და კიდე ძალიან მეორე ადამიანის ჩამოტვა შემიძლია. კიდე ძალიან მეორე ადამიანის დაწებული აქვს ბატონი კაროდან დამთავრებული ბატონი ვახტანგიდან და რომელიც ჩამოთვალო უკვე ის, რომ ასეთი საზოგადოება ესწრება არის ასე ვთქვათ დიდი პატივი ამ ადამიანისა და ჩვენი საერთოდ. ეხლა პირველ რიგში მინდა მადლობა მოუხადო, გადაუხადო აი ამ ადამიანს, რომელმაც მოიყვანა ქალბატონი ლიანა ჩვენს აკადემიაში და მასაც ვთხოვთ აპლოდისმენტებით მიესალმოთ.
გასაჩერება პოეზიას. პოეზია ყოველთვის ვამბობდი მე. ყოველთვის ვამბობ დამას ვიმეორებ მილიონჯერ. პოეზია იყოფა ძირითადად ორსფეროდ, შეიძლება სამაგდაობოთ, მაგრამ იყოფა ძირითადად ორსფეროდ. მილიონჯერ ვიმეორებ ამას, ეს ახალი არ არის. ეს არის პროფესიონალური და მოყვარული პოეზია. პროფესიონალური პოეზია არის სხვა სფერო აბსოლუტურად, სადაც ძალიან ცოტა ადამიანი მოღვაწეობს. ეს საქართველოში ძალიან ცოტა ადამიანი, ერთ-ერთი მე ვარ და ყახა. მისი წარმომადგენლები სადაც 50 კაცამდე ვერმი, 30 კაცამდე ვერმი, ალბათ დანარჩენები ასეულობით ადამიანი წერს მოყვარულ პოეზიას და დღეს გვექნება საუბარი სამოყვარულო პოეზიაზე. ეს ქალბატონი, როგორც სამოყვარულო პოეზიის წარმომადგენელი, არის ჩემთვის აღმოჩენა. აღმოჩენა არის და მე დაკვირვებული ვარ აი იმ ლექსებით, რაც მან წაიკითხა. როგორც სამოყვარულო პოეზიის წარმომადგენელს, მას ახასიათებს ისეთი თვისებები, რომელიც არის იშვიათი. მაგალითად, თემების სიმრავლე. მოგეხსენებათ, რომ სამოყვარულო პოეტებს ახასიათებს და ჩახოული ერთი და იგივე თემა და ვეცდებიან. ძირითადად ეს არის სიყვარულის თემა. ეხლა აქ ჩვენ დავინახეთ რამდენი სხვადასხვა თემა წარმოადგინა ამ ადამიანმა. ეს არის ძალიან დიდი პლუსი. ეს მეტყველებს იმაზე, რომ ეს ადამიანი გას ცოგზაზე და არათუ ცოგზაზე, მან უკვე მიაღწია იმას, რაც ბევრი ადამიანისათვის ძალიან შეზღუდულია და ვერ გადიან და ვერ ცდებიან სხვადასხვა ხარმებს. აი იმდენი სხვადასხვა თემა წარმოადგინა მან თავის ლექსებში, რაც მან წაიკითხა, რომ გაკვირვებული დავში, ძალიან გაკვირვებული დავში. მეორე, ეს არის გამიკვირდა მე რამოდენიმე პოეტური სახე. პოეტური სახეები, სახისმეტყველება ქართულ პოეზიაში არის ამოსავალი პოეზიისა და მოგეხსენებათ, პოეტურ გრძნობასთან ერთად სწორედ პოეტური სახისმეტყველება წარმართავს პოეზიას. ეხლა არ მოვიხმართ ძალიან დიდ სახეებს, იქ ფრანკი სიმბოლისტებიდან დაწყებული და ქართველი სიმბოლისტები დამთავრებული და სადაც რეალისტებთან არ გადავარდნენ, ძალიან მარტივად ვიტყვი. აგერ ეხლა ხელში მიჭირავს ერთი კუპლეტი, ხო? მე სიყვარულის ნამქერში ვიშვი. აი ეს უკვე პოეტური სახეა. ეს არის უკვე პოეტური სახე. წაგკითხავ თავი და ბოლოზე. მე სიყვარულის ნამქერში ვიშვი. სათუკაც ზრდილი მქონდა ფესვები, მუდამ მიცავდა ვერყობის ჩრდილი, ვერასმაგრებდა წვიმის წვეთები. აი აქ თითოეული ხაზი არის პოეტური სახე. ეს არის პოეტური აზროვნება. გასაკვირია მოყვარული პოეტისაგან, რომელსაც პირველი სერიოზული საღამოა ალბათ, ასეთი პოეტური აზროვნება. პოეტური სახეების ფარგლებში, აგრეთვე ფარგლებში თემების მრავალმხრივობისა, ჩვენც არის შეიძლება ითქვას უკვე შემდგარი პოეტი. აპლოდისმენტები. ფაქტურად ამ ლექსებში სუსტი წერტილი და თითქმის ძნელად იპოვება. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ პოეზია არის შემდეგ უკვე თუ გამიწევით თქვა ტერეტი გრანერისა და გალაქტიონისკენ, პოეზია არის უკვე სისხლის წვეთები და პოეზია არის უკვე სიკვდილთან თქვა მზაობა, სიკვდილის მზაობა და სიკვდილის სიცოცხლის ზღვარზე სიარული და ასე შემდეგ, ეს არის უკვე ის 10 დონე პოეზიისა, რომელიც ჩვენმა კასმოსმა პოეტებმა შეადგინეს, ასე თქვა და იმ სფეროში ადამიანები უკვე ღმერთკაცები არიან და არაჩვეულებრივი ადამიანები, ამიტომ იქით სფეროსკენ თუ გავიწევით, ღმერთკაცებთან ჩვენ არაფერი არ გვესაქმება. ჩვენ ვარ ჩვეულებრივი ადამიანები, აკვიცავთ ყველანი და ჩვენი ჩვეულებრივი ადამიანების ესთეტიკიდან გამომდინარე, შეხედულებიდან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მეორეთ, ეს ადამიანი უნდა მივიჩნიოთ იმ ადამიანად, რომელმაც აუცილებლად უნდა წეროს. აუცილებლად. მისი საქმე არის წერა, მან უნდა წეროს, მან უნდა შექმნას წიგნები და მან უნდა შექმნას კიდევ და კიდევ უფრო ბევრი შედევრები. რაც შეიძლება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ ისეთი ადამიანები ზიანი შეიძლება ზოგმა კრიტიკულადაც შეხედოს ჩემ სიტყვებს. მე ძალიან მოგებით პროფესიონალ და არაპროფესიონალ პოეტებს შორის, როცა გავყოთ ამ სფეროს. მოყვარულ პოეტთა შორის ეს ადამიანი არის ჭეშმარიტი პოეტი. პროფესიონალიზმი. ასე დავასრულებ ჩემს დღევანდელ გამოსვლას. და კიდევ ერთხელ უნდა თითოეულ კონტაქტს მადლობა მოუხა, გადაუხადო და მადლობა გადაუხადო პირველ რიგში. კიდევ ერთხელ უნდა თქვა, აუცილებლად უნდა თქვა რა. ჩემს ორ მასწავლებელს, რომელიც არის ყველა საღამოზე, ფაქტურად არ აღიძებენ, ყველა საღამოზე აგერ თავშის ზერდი ქალბატონი გუნაძე და მეორე აგერ ბატონი მუგზარი ადამიანები, რომელიც იცნა ყველა სახელმწიფო კულტურას უყურებთ ამ ადამიანებს ამ მისთავზე აღებული. მე მგონი დროა, რომ ისინი გამოფიზდნენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სერგიშვილო. ყოველთვის სიმთვრივით ვუყურებ სერგის შეფასებას. არც ერთ ვარიანტში არ დაზოგავს, არ არის, არის პირდაპირ და არის ჩემი შემეცნობი ძალიან მარტო და
პოეტი და არაჩვეულებრივი ლიტერატურა და ძალიან გულწრფელი საუბარი. სანამ ახას მიიჩნევდე სიტყვას, ისე ქალბატონი იანა უნდა დავტვირთო. ჩემი აზრით, ბატონო სერგი და ახლა ასეა საჭირო, იმიტომ რომ ქალბატონი იანა შემოვიდა იმ წინადადებით, თვითონ ქალბატონი მანანაც ამ სიტყვით ჩვენ ასე ვისაუბრეთ, რომ რა თქმა უნდა წერდა და ინახავდა. არ იყო ეს წარმოჩინებული, არ იყო ის ძალიან ემოციური, არ იქა მეს დაწერდა სადღაც იმ წუთში დასაბეჭდად, რომ გაიქცევა, როგორ ახლა მე არავის ამაზე არ ვაკრიტიკებ, მას უხარია ისე უყარს როგორ საკუთარი შვილი, აი ეს რა დაეწერა, ეს როგორ შეძლო და ასე და ასე. მაგრამ ახლა ხო ვარ ჩვენ ერთმანეთისგან განსხვავებულები, ასეთი განსხვავებული ყოფილა მას ვერ მოუცლია ამ თავისი თავის პოპოზურობისათვის, მას ყველაფერი მიუნდია თავისთვის და ყველაზე დიდი ძალა წლები დაუხარჯია ქმარშვილის სიყვარულში. ამიტომ მე საჭიროდ ჩავთვლი, სანამ აკადემიის წევრები მის ტიტულებს წაიკითხავენ, ისე მოუსმინო კალენდარს. ის დიდი ტკივილი, 19 უდანაშაულო ადამიანის მსხვერპლი, ყველა ტკივილი და სევდა იმ პერიოდში. იმ დროს ანსამბლი ივერია დიდი გასტროლით იყო ისრაელში ჩასული და როცა ციკლაური მღეროდა, ცრემლიანი დაჩოქილი იყო თურმე და ისე მღეროდა. იქ იყო ერთი ქართველი ებრაელი ქალბატონი თინა შაიშმელაშვილი, რომელმაც დარბაზიდან დიდი ხმით დაუყვირა თურმე, რომ თქვენო ქართველებიო, შეუდარებიერი ქართველ ქვეყანაზეო. და ისეთი საღამო იყო, რომ ესე იგი ისევ ტიროდი, გულამუსკვნელი ტიროდი და აი მაშინ დავწერე მე ეს დაჩოქილი სიმღერა. შენ ებრაელო, რამ აგაჩუყა, რატომ ჩამოგდის თვალზე ცრემლები, რატომ დაგტანჯა ქართლის ტკივილმა ამ სათნოებით, მტლად რად გვედები, იქნებ ნატრობდი იმ წამების ჟამს, შენს 9 აპრილის წვიმა დაგსლოდა, იქნებ თანწაკ ყოსურნელი მიწის, რომ ასე წმინდა გრძნობით გახსოვს და ეგ რა ტკბილად თქვი თქვენ ქართველები, შეუდარები ერიხართ ქვეყნად, ჩვენ ჩვენი თავის დაცვით მოვდივართ მოწყალე თვალით ვუყურებთ მტერსაც, სიხარულს ცეკვით რხენით ვზეიმობთ, მღერი და მღერით სიცილით რწმენით, წუხარები ჟამს თავს არ ვიტყუებთ, თვალთა უპეებს გვისველებს ცრემლი და დაჩოქილი გულში ჯიხს ვიკრავთ, გლოვის ზარის ხმით მაშინას მღერით, ას არასოდეს ეჩემა სულით, თამარის სული, დავითიერი, მოდის უდრეკი მხნე და მუნთმენი ცრემლიან გზაზე ქართველი ერი, ან და რად გიკვირს თუ კი ციკლაურს, დაჩოქილს ხედა უმწუხარები ჟამს, ეს ცრემლიანი სიმღერის ტონიც ბალღამიან გულს დაუმატებს შხამს და დაჩოქილი გულში ჯიხს ვიკრავს, გლოვის ზარის ხმით მაშინას უმღერით, როცა შვილს ტირის უშობელი დედა, როცა აღსდგება ერი და ბერი, მაშინას უმღერით, როცა ტირილით მოვთქვამ საკუთარ ჭირს და ვაებას, ამ სიმღერებით მხნედ ვხვდებით სიკვდილს, თუნდაც მაგჩობელ თოკზე გავებად, თუნდ კვლავ გაგრძელოს ტანკების ჩქერმა, დასაგანგებოდ ნალეს ნიჩბებმა, ხედავთ, რა მტკიცე ერი ვართ ქვეყნად, ჩვენი განათვლა ღმერთმა ინება. შენ ებრაელო, რა მაგაჩუყა, რატომ ჩამოგდის თვალზე ცრემლები, 19 ვარდის 19 ტკივილად, ღმერთს მეტად ნუღარ გავემეტებით. ნიკოფსიიდან დარუბანდამდე. ნიკოფსიიდან დარუბანდამდე იყო დავით აღმაშენებელი, მაგრამ უფრო მეტიც, ოდესმე იქნება აღმოჩენა, რატომ მაგას ესეთი ხედვა, იქნება ისეთი დიდი აღმოჩენა, რომ ყველა დაინახავს, რომ ხელა ყველაზე დიდი ტერიტორია და ქვეყანა იყო საქართველო, თუმცა ქთავეს, ჩეხეს და დაგვაპატარავეს. იყა ოდესღაც და არავინ იცის საითი ფრიდი საზღვრებს გაწეულს, ქთავეს და ქთავეს გიჩეხეს, მკერდი შურით გიბღვერდნენ ღმერთის განწეულს, ურიდან გულში გადადიოდა ლეგენდარული შენი დიდება, დადადიოდა სიცოცხლე მეტგრად ამახი სულის წმინდა შეგნება, იყავ ძლიერი და არ ვინ იცის საითი ფრიდი საზღვრებს გაწეულს, თუმცა უცხალოდ გიჩეხეს, მკერდი ფრით განადგურდნენ, ვერ შეკვდნენ ძლეულს, ბევრი ჭირისგან დაპატარავდი, ვერ შეგიბღარეს სული ძლიერი, ვერ გადგიტეხეს წერში ვერათროს მოდგმა და ჯიში სვენშვენიერი, იყა ოდესღაც დიდი ძლიერი, შვილ გამოზრდილი მკერდ ღონიერით, შვილ გამოზრდილი მკლავ ღონიერით, შვილ გამოზრდილი თავ ღონიერით, შვილ გამოზრდილი გულ მოგიერით, შვილ გამოზრდილი სულ მოგიერით, იყა ოდესღაც დიდი ძლიერი,
ქალ გამოზრდილი ღაწმშვენიერი, ქალ გამოზრდილი გულისხმიერი, ქალ გამოზრდილი მადლისმიერი, ქალ გამოზრდილი რისხვა ძლიერი, ქალ გამოზრდილი დედა ძლიერი, და ამიტომაც ვერ დაგიჩოქეს მოდგმა და ჯიში თქვენშვენიერი, იხა ოდესღაც და გახარ დღესაც მკერდ გონიერი, მკლავ გონიერი, თავ გონიერი გულ მობიერი, ღაწმშვენიერი, გულისხმიერი, ქალ დედა წული, ერი ძლიერი. დაიწია ჩემი საქმეები. უბრალოდ უსუპარავი რამის ასაც ვიტყვი. მარტო პოეტი არ არის ჩვენს წინ ახლა ამ შემთხვევაში. ეს ადამიანი არის არა მარტო პოეტი, არამედ პატრიოტი პოეტი არის. ანუ ჩვენს წინაშე ადამიანი, რომელიც განიცდის ყველა იმ პრობლემას, რაც ჩვენს ქვეყანას ჭირს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან პრობლემები მართლა ძალიან მეორეა და მოკლედ ვიტყვი რა, ყველაფერი იქითკენ მიდის, რომ ყველაზე საშინელება უნდა დავმართონ, ანუ რა, ხების ჩაკნევა უნდა რომ გვასწავლო. აი ყველაზე ვარისი ეს იგი. ანუ საბოლოო ჩავიქნით ხელი და გავტეხო ძმენა რომ არაფერი არ გამოძა. არა, არა, არანე რევოლუციონერობა ეს დღეის პრობლემა არ არის, მარტო ზოგადად აი ხანი ესეა. ღმერთმა ისეთი ძალა მოგცეს, რომ ეს ხელი ვერ ჩავიქნიოთ ვერაფრით და აი ეს იმედია ამ პოეზიაში ზუსტად, რასაც ახლა მე ვხედავ და ჩვენ წინ არის პატრიოტი პოეტი ასევე, არა მარტო პოეტი, რომელიც თავის გულის ტკივილს გამოხატავს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიხარია, დღევანდელი საღამო ძალიან ლამაზია. ეშალეთი ადამიანები ხართ მოსული, მე თუ მსგვარის წევრი ვარ, პოეტი, მუსიკოსი, შემოგტავაზებ ჩვენი ჯგუფის ერთ-ერთ სიმღერას და ვუხმობ ჩვენს მეგობარს დარია ხიდაშელს, რომ ხიდაშელს, რომ ასე ვთქვა, თავისი ხმა შემომაშოროს დუეტში მივდერებ სიმღერას, სიმღერას ყია კოცონთან. Oh.
რამდენს დამიჯერებს ჩვენ აღმოჩენათ, აი ამიჯერებს და ხოლმე ცოტა მაგროდესიან ჩვენ. ერთი წუთით ახლა ცოტა დარბაზისკენაც გადავიხედოთ, მე მაგალითად იმ ძალიან დიდი ადამიანებმა, რომლებსაც ეკუთვნის სიტყვა, მაგრამ მაინც ჯერჯერობით უნდა დავთმო. პოეზიას ძალიან დიდი დრო დარბაზში ზის, არაჩვეულებრივი სერიოზული ნიჭიერი კალმოსანი ბაბუნი გურამ ბედევანაშვილი, რომელიც წაიკითხავს ერთლებს ქალბატონი ლიანასას. ერთხოთ მოისმინა. იქო ლექსი მხოლოდ ორგვარი ამცნა გაღმატებისა. მანდ შეგიძლია მადვე გინდა გამოდიდგა, რა ვიცი, მე ვერ ვკადრებთ ახლა არიფა პატარა ბავშვილი თქვენ, როგორც მოისურვოთ, როგორც მოიხერხოთ. ყველა იმიტომ ჩემის შვილობილები. ეს ქალ ისენ გადაგურა. ქალბატონმა ლიანა ჯანეზაშვილმა ამ ლექსში წარმოაჩინა თავისი გულის ტკივილი, ასე თქვა და როგორა თქვა განწყობები ცხოვრების სიცოცხლის ყოფნა, აყოფნაზე და ამაოვებაზე, ასე თქვა, მაგრამ ბოლოს მაინც ესე იგი იმედიანი ათოსით ამთავრებს ამ ლექს, რომელიც გაჟღენთილი არის ღმერთისადმი დიადირ წვენით. ერთნაირად ვინ მოაწყო მთაბარი, ერთნაირი ვერც ვერავინ დახატა, ერთნაირი თუ გინახავთ ზღაპარი, ერთნაირად არც სიზმარი ამხდარა, ერთნაირი სიყვარული ვინ ნახა, სატან ჯერი ქარსისინა ქარით ღმერთმა ყველა ჩვენი სევდით დაგუბა და ვით სამრეკლო მოტირალი ზარით. ყველას ჩვენი დეფობის წამი გვაჩუქა. დღის ოცნება ღამეულის მზენით, ერთნაირი არც ქალები დაბადა არცა კაცნი, უსაჩუქრა გზნებით. ერთნაირად მოგცა მხოლოდ სიცოცხლე, სხვადასხვაგვარ ყოფის ლაბირინთებით დღეს სიკვდილის თოლბით გამოვიწოდეს უკვდავებით და სამოთხის იმედით. ერთნაირად ვინ განაწყო მთაბარი, ერთადერთმა გამგებელმა ბედის ვიყოთ მისი სიყვარულით დამტკბარი და ვილოცოთ ერთადერთი ღმერთი. ხან რუბელი ხარული ცხადე, ხან რუბელი ხარული ცხადე, ხან ზისხილი ხარ ერთი, ხანაც ფიფქივი წმინდა ხარ, ხან ხარ მზინავი წვეთი, ხან რუბელი ხარული ცხადე, ხან გავარდები მე ხარ, ამოვწყინდები მზესავით, ციშაწყელაზე წევ ხარ, გადაიარე ღრუბელო, ზევნო აცხნებ ცხარეთ, ყინვა წვერი არ დაადნო, არ გადახრუკო მზვარე, ხან ღრუბელი ხარ მრისხანე, ხან გავარდები მე ხარ, წვიმის დრო თავს რომ აიშვებ, ციშაწყელაზე წევ ხარ. გაზაფხულია, გაზაფხულს ესმის ჩურჩული ხეთა, ისევ თბილისობს
თბილისი დადუმებულა მცხეთან, დადუმებულა მცხეთან. გაზაფხულია სურნელი მიმოფანტულა ველთან, რა დადიაწებს ბუნკერზე, რა დაღარულა ნეტან, რა დაღარულა ნეტან. გაზაფხულია შვილებო ისმის ჩურჩული ხეთან, ნეტავი თვალთა სინათლეს ტირის ბებერი მცხეთან, ტირის ბებერი მცხეთან. დადგება თბილი მაისი, კვირის სურნელი ხეთან, აყვავილდება თბილისი, გულს დაიმშვიდებს მცხეთან, გულს დაიმშვიდებს მცხეთან. გაზაფხულია, გაზაფხულს ისმის ჩურჩული ხეთან, ისევ თბილისობს თბილისი, ამით ამაყობს მცხეთან, ჩვენის ცხოველი ძლეთან. ძალიან დიდი მადლობა თქოს ქალბატონო მათია, მას დღეს მივეცი ეს ლექსი და მე მჯერა მისი ჭერმეტყველებისა და გავიმართლებს. ჰქონდეს და მჯერა რომ მთელი ცხოვრება ძალიან დიდრო ესებს, რაც შვებას მოგცეთ ყოველთვის თქვენ საკუთარ გამოცდილებიდან გესაუბრებას. დამომავლი შუქით ამღერებულ ხარებს, ხრები ციდონ დიდი ზემშობელი მიწის, არ შეუდგენ დაყრას, არ შეუდგენ ჩილოს, მოენახოს ჩვენს მტერს გაძარცული სული, აშინებდეთ მუდა ქართლის დედის. Реквис патрин. Салцат намазлис. Серафат хатум кри. Зелеро карм. Реквис патлевши. Гагпандев. Засипарулис. Чух чуха. Зару. Тадам панде. Цминда цветеби. მე სიყვარულის ნამქერში ვიში. სათუთად. რიდი, ფეშვები. სათუთად დილი მქონდა ფეშვები, მუდამ მიცავდა ფერქვების ჩრდილი. ფერქვების ჩრდილში. იმის წვეთები, მუდამ მიცავდა იმის წვეთები. სტრაფად, რატომ ქრი? Ilero karo, ratshi arche, verpis, potrebi, me, tsiparulis, ushredi, tsaro, verpis, chirdilshi, kavipandebi, kavipandebi, rogut fikrebi, davi, kargebi, rogut, otsneba, verandamitsas, verpis, chirdil, davchegi, kolot, naz mogoleba, dai, chadga, Кари зилер верхва дакица назад дотеби цминдат меркура анкара цар исло дамцас верхвис пас ესქნა ის მეუბლეს ქალბატონ ვალიანა მინდა გითხრათ აქ მეტი წილი ოჯახის პატრონები ხართ ოჯახი ეს დიდი სარგია სადაც თოვლიც არის დამხერიც ძალიან ხშირად მარა იშვიათად მაინც გროვდება, იაიებიც ამოყოფენ თავს,
ნაზად ოჩი ვარდებიც გაიშლებიან და ნუ ეს სახია ვერფის ფოთლები, მისი ვერფი აღარ ზის და ხო აშიფ მივესალმო. როცა ეს თქვენ მეუბნები ყოფილა. არა, არა, მინდა რომ მეც უნდა გამოვცეთ საჩუქარები არ არის. ცოლქმრობა უღელი რომ ცალუღელა არც მამაკაცი ყოფილიყოს არც ქალი ყოფილიყოს იმრავ სასეთმა ოჯახმა სიყვარულით გულ გავთბარმა შვილებითა და შვილიშვილებით გამრავლებულებმა დაბერდი ფასი წერდი და შეაბერდით ერთმანეთს ჩვენ მქონდა საუბარი აკადემიაში ძალიან მოსწონს ბატონი ნიკოს გამოცემული წიგნი. ეს არის სრემში ნალესი ხმალი. თხოვა რომ როგორმე ეშოვა. რა თქმა უნდა დაუკავშირდნენ ბატონ ნიკოს დღეს გრიპი აქვს და ვერ მოვიდა. ამიტომ მე არ ჩუქნი. ამას ჩუქნის ბატონი ნიკო ხერკელაძე სრემში ნალესი ხმალი. იცით რომ ნიკო ხერკელაძე გახარდ მხატვარი და აი ამ წიგნების ავტორი არაჩვეულებრივი ადამიანი რომელსაც ყოველ პარასკევს 11-ის ნახევარზე ხო ვიჯებო ყოველთვის იხილავ ობიექტში ბატონ ნიკოს და სერგი ლომაძეს და კახა ბაციკაძეს აი ამ პიროვნებამ გამოგზავნა ეს წიგნი რომ დღეს თქვენ იმ დიდი ადამიანებისთვის იმ დიდი ქართველობისათვის რომელსაც უყვარს სამშობლო და მოეწონა ეს წიგნი თქვენ საჩუქრად გამოგეთქვა. თქვენ იცით ხმამაღლა ვიტყვი არ მეშინი არაფრის ეს წიგნი ღირს 50 ლარი. ეს არის მესამე ტომი და მეოთხე ტომი. პირველი, მეორე და მეხუთე ტომს ცოტა უთხილები ახალი გამოცემულია და რა ვიცი როგორ. შევიმუშავეთ მე და კახამ და სერგიმ ეს ჩვენი ბიუჯეტი და გადავხედეთ ჩვენ მდგომარეობას აკადემიაში და 100 ლარის ფარგლებში გადავეცით საჩუქრად ჩვენი ანთოლოგიები დღევანდელი ღონისძიების ახლა დასხედით და კახას თოვთ ისე და შემოგთავაზებთ ეს შედარებით ახალი სიმღერა სულ რამოდენიმე თვის არის ძალიან ძველი არ არის სიმღერა არის ცოტა უფრო მუხტიანი პირველ სიმღერასთან შედარებით არის სიყვარულზე და რა ვიცი მინდა აგერ ყველა მანდილოსანს მოგიწვნათ მანდილოსნების გარეშე სიყვარულის არ დაარსებს ასეთი ლამაზი სათაური აქვს ცხოვრება პოეზიაში. ტექსტი, მუსიკა ჩვენი არის, ზღვარის ორივე.
ბიოგრაფია 32 წელზე მეტი ლექსი ქალბატონ მანანა რაჭუს, რასაც ქვია სტუდენტური სიყვარული. ახლა კი ქალბატონი მანანასგან არის მოყვანილი დღევანდელი ღონისძიების ავტორი ქალბატონი ლიანა და მოუსმინოთ ქალბატონ მანანა რაჭუს. მოთმინებას გთხოვთ და მოისმენთ ალბათ ისე როგორც ტოვებ. პოეზიით დაინტერესებული საზოგადოებისათვის სრულიად უცნობი ეს ქალბატონი ჩემთვის ძალიან საინტერესო ადამიანია. არა თავისი მარტო ბიოგრაფიით, არამედ თავისი სულიერი სიმდიდრით. უპრეტენზიო, თავსაფრიანი ქალები, თავიანთი ყოველდღიურობით, ფიქრითა და ოცნებით ჩრდილში მიმდგარნი, ბევრი ცნობილი ქალის ბიოგრაფიას გაახმოვნებენ მდიდარი უბრალოებით. აი ამ მდიდარ უბრალოებაზე მინდა გესაუბროთ. ეს ქალბატონი ჩემი მეზობელი და მეგობარია, ეს უკვე ითით. პოეტური ბუნების ადამიანია, მშობლიური მიწის ბალახის ნამით კალთა დასველებული, ვარსკვლავებთან მოსაუბრე, სილამაზის მეხოტბე, უფლის მადლიერი ქალობისა და დედობისათვის, მადლიერი ქართველობისათვის, მადლიერი ლუკმაპურისთვის, ყოველი ცისკარ დაისისთვის, სამშობლოზე მლოცველი, მოვალე და მოყვარული გამჩენ დამბადებლისა. მიუხედავად დიდი ცხოვრებისეული სირთულეებისა, მისთვის სიცოცხლე ზემია არაოცნებაში გასატარებელი, არამედ ზემია შრომისა და აქტიური პატიოსანი ცხოვრებისა. ეს ქალი სიყვარულითაა სავსე, თავისი ხშირად გაურანდავი გრძელი ლექსებით, რომელთაც მე უფრო უფალთან საუბარს დავასმევდი, ადიდებს სამყაროსა და ადამიანის შემოქმედს. ცხოვრებამ ბევრი გამოცდა მომიწყო, ბევრი შემხვდა უმადური ცხოვრებაში და ხომ იცით, ძირ შეშინებული დოს რომ უბერავდა. აი ასეთმა სიტუაციებმა დამაცდენინა ასეთი სიტყვები: ფასს დაგიმცირებს ისეთი კაცი, ვისაც შეცდომით დაადე ფასი. ლიანა ჩემი სიბერის მეგობარია და არ მინდა რომ მსგავსი ბზარი კიდევ ჩემ გულს შეეხოს. არც ვფიქრობ ამაზე, მაგრამ მაინც რატომღაც ეს თემაც არის გაჟღერებული რამოდენიმე დღის წინ მისთვის მიძღვნილ ერთ პატარა ლექსში. შენს სტრიქონებს მიწის სუნი ასდი. არ მითქვამს და ასე ვფიქრობ, ლიან. ქალაქელის გადაპრანჭულ ლექსთან შესასუფრო პოეზია ჰქვია. მე რაც ამ ძულს შურია და ბოღმა, ჩემს გულს ლაქად არ ემჩნევა ერთიც, უღალატოს ნუმაკადრ ღალატს, ჩვენ შორისაც მესამეა ღმერთი. შენს სტრიქონებს მიწის სუნი ასდის, შენს თვალებშიც ქრთება მიწის სითბო, სიბერეში შეგიძინე დადდა, სიკვდილამდე მეგობრობას ვფიქრო. ეს ქალბატონი ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, როგორც კარგი ქართული ოჯახის დედამოდი. ერთხელ შეუყვარდა და დღემდე ამ სიყვარულით მოდიან. ბატონმა შეძლო და იმ რა ვიცი, 16-17 წლის გოგოს თვალებში ერთხელ აცინცინებული სიყვარული დღემდე ასე ციმციმ მოატანინა. ერთად ნახავდა შეყვარებულები გოგონებად დღესაც. ორი ბაშკაცისა და სამი მარგალიტივი შვილიშვილის რძლეების არაჩვეულებრივი რძლების პატრონები. ვუყურებდა მიხარია, ძლიერი, მოყვარული ოჯახი, ძლიერი სახელმწიფოა, ეს კი ჩემი ცხოვრების მიზანიც არის, ნატურაც არის, ოცნებაცაა. როცა ჟამთა სიავეთი დაცარიელებულ სოფლებზე ვფიქრობ, ლიანა და ბატონი ნოდარი განსაკუთრებულ ადამიანებად მეჩვენება. კი არ მეჩვენება, ასეცაა. ვფიქრობ, მიუხედავად იმისა, რომ ქალაქში მსახურობენ და ცხოვრობენ უკვე კარგახანია, ვერ ელევიან თავიანთ მშობლიურ სოფელს და ვფიქრობ, სწორედ ეს არის მათდამი ჩემი ინტერესის ერთ-ერთი დიდი მიზეზი. ოფს ღრიან და მომავალს მიწას უნახავენ, იმ მიწას, რომელსაც ჩვენ სამშობლოს ვეძახით. მათ თამამად შეუძლიათ გაიმეორონ შესანიშნავი ქართველი პოეტი ძალიან ცნობილი ფრაზა: ქსანზე ბალახს ხელს რომ გადავუსვამ, მთელ საქართველოს ვეფერები. კარგი სასკოლო განათლების წყალობით ლიანამ იცის, რა არის საძირკველი საქართველოს ძლიერებისა, რა ამოწყდეს გლეხი კაცი საქართველო დაძაბონდესო. მას კი ძაბუნი და წელში გაწყვეტილი ქვეყანა კი არა, ხარგაშლილი, ძლიერი, ერთიანი საქართველო ეოცნებება. შვილებიც ამშეგნებით გაზარდა, არ მაქვს უფლება, უქმად ვიარო, ქვეყანას უნდა მიცემ ესაჭერ ჩემს ლუბის ჩრდილში გამოზრდილებიო. ალბათ ისიც საინტერესოა, თავად ლიანა როგორ აფასებს თავის თავსა და თავის ცხოვრებას.
შეხედეთ რა მშვენიერი ლექსი აქვს დაწერილი. ვაჟას ვედრები, ცხოვრებით, ლაღი და თავისუფალი, მე არ განვაგებ ჩემს შარას, გზას მაძლევს თავად უფალი, ბევრი არ მაქვს ქონება, არც დიდი ძალის უფალი, არ ვეუძი ჩემს მტრებს ნანატრი, ასოც თავად სცემს უფალი. ვაჟასაც მიგავს ცხოვრება, ვბარავ, ხნავ, თესავ, მოვიმკი, არ ნატრობ სამკაულების ხელზე დავიდო ბორტილი, მხოლოდ ვინატრი მომავალს, თვას მჭირდეს ჩემი მომკილი, და არ მენახოს სამშობლოს დაღონებელი ბორტილი. გადის ეს ერთი ციდაქალი ქართლის ულამაზეს მიწაზე და მოჯადოებულივით ბუტ-ბუტებს თავისთვის. რა სურნელი აგდის ბებერო მიწავ, სამშობლო და სასაფლაო ჩემო. ამავე ყოველი ადამიანი წასაკითხი წიგნიაო. დღეს მე გადაკითხვას დავჯერდი აი ამ საინტერესო და შესანიშნავი წიგნისაც და წარმატებებს გისურვებს თქვენს ყველაზე მთავარ საქმეში. დავინტერესდეთ და გვიყვარდეს ადამიანი. ჩემთვის და საერთოდ მელასთვის. აქ ბრძანდება ლიანა ნადირაშვილი, ისტორიკოსი, მეცნიერი, თხოვათ ქალბატონმა ლიანამ და წამჩურჩულა მე მისი სახელი ქვიაო, იმიტომ რომ ძალიან უყვარდა გელაჩებსო. ლიანა ჩემი მეორე დედაა, რომ ვიცოდეთ. ის დედა ჩემის უსაყვარლესი ადამიანი იყო, ჩემი მეზობელი. მის გვერდით ავარ, აი გაზრდილი და ჩემს ქალკენ გაზრდილი. ლიანა სოფელში მოდიოდა ხოლმე. მე პატარა ბავშვი ვიყავი, რომ ვიცოდი რომ უნდა მოსულიყო. თოვლი როცა იყო, ავიდოდი, ბაქანი იყო ჩვენ სოფელში. დავდგებოდი ხოლმე და ველოდებოდი რომ ჩამოვიდოდა და ჩუმა რომ იდიოდა მე მის ნაყალებზე, ახლა პატარა ბავშვი ვიყავი და იმ დიდ ნაბიჯებში რომ ვერმეტებოდი, ესე ასკინკილა ხტებოდი ხოლმე და ისე მოუყვებოდი და უკაცრიერად ძალიან მიყვარდა. ჩვენ უზარმაზარი სიამოვნება განვიცადეთ ამ უწრფელი სტრიქონების გამო. მე ამ ლიას პოეზიას დიდი ხანია ვიცნობ. ხიბლავს პატრიოტიზმი ამ ლექსებში, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ თემას, როგორც ბატონო ბრძანა მრავალფეროვანი მრავალი თემას არის ეს მიძღვნილი ეს ლექსები და ერთ თემას გამოვყოფდი, ეს არის ოჯახი, ოჯახის კულტი ამ ლექსებში ჩანს, სიყვარული და ოჯახი. ეს მგონი ჩვენი სახელმწიფოს საყრდენია და არა მარტო ჩვენი სახელმწიფოს, ის საერთოდ სახელმწიფოებრიობის და ეს საყრდენი ასე შექებული, სადღა არსებობს ეს თემები საერთოდ და არის მხოლოდ ანტიოჯახური განწყობილებანი, კი არა, უფრო ზუსტად თუ ვიტყვი, სექსუალური რევოლუციის გამო აი ოჯახის დამდაბლება და მიუღებლობა. და ეს ძალიან ხიბლავს ლიანას ამ პოეზიაში თემა. დიდი მადლობა. ნადირაშვილები, ნადირაშვილები ერთად არ გადაგამეორდეს, ამიტომ დღეს აქ ბრძანდება ფაზისის საერო აკადემიის პრეზიდენტი ბატონი ნურზარ ნადარაია. იცით რომ ფაზისის აკადემია არის უძველესი აკადემია, რომელსაც ძალიან დიდ პარტიას უნდა ცემდეს თითოეული ქართველი. მე პირადად და ჩვენი ახალგაზრდა თაობა და ჩვენი აკადემიის ყველა წევრი როგორც გიოვნებას და როგორც მის აკადემიის წევრებს. ბანჩელო საქართველოს ბოლოდია ჩვენი ნიჯერესი პოეტები მოასწრებს ამერ ბოლი უნიკალურ ბატონს აგებულობა ჩვენი მათიანა მაგისიებს და აქტუალური ვარდა სწორი გავაკეთე ცოტა დაგვიანი ბოლი ჯიხეთ
დაწყებული ვარ რომ ესები გულსფერი სიყვარულის დიდებულ ღადის არა და გულში რომ ჩავიხედოთ კონების დიდებული არქივის შვილიებით ადამიანს შეიძლება მოფერება უნდა მოვეფეროთ ერთმანეთს ადამიანებს ესეც უკიდის ბრალი ხო არ არის არა ესე ბრალი მე ბრალის მერეს სოფლიოში მაგრამ მოვეფეროთ ერთმანეთს და დიდებული სულ მოვალდე გასასწორებული გუნდასი ისი თანამოაზრებთან ერთად უნევრია დიდებული ისტორიული პიროვნების პატრიგელის აკადემია რომელიჟავ აბსოლუტურში ისწოდა ამას ასე ვანგარობ და ასე გულწრფელობა მიმდევარე განაგებს და გამოვდის ძალიან კარგად და მე მადლობას მოხსენ მას ამ დიდებული ადამიანური ოპერებისათვის რაც შეეხება ქალბატონს მე რაც მოისმინე ორატორებს ვინც ჩემს გამოვიდნენ და შეანადა სულად დეთანხმები და ვამბობ რომ ეს არის მართლაც პატრიოტიზმის მისაბაძი პატრიოტიზმის ბაირაი დროშა და როგორც ინდივიდუალურად ხალხს უჭერს პოეზია მეთოდ ეს ფულის ნადებია და ამ გულში თუ ბევრი არის ხელი შემშლელი ლექს ვერ დაწერ ისე როგორც თქვენ გამოდით ხალხმრავალიარა მე ვიდეირი ვარ რომ არ გავიწყდებათ ჰერეთი არ გავიწყდებათ ეპოქსიდან დაუბარნას და საქართველო არ გავიწყდებათ არაფერი და ჩემ თხოვნა უბრალოდ რომ ქართლის დედა მართლაც დედა არა ჩემი სრულია გათხოვნა არ მოგეჩვენოთ რომ კოლხეთის დედა დედინაცვალია ისიც დედა და ამბა ხაბა აქვს მაგაზეც პოეზია ხო მაგაზეც დიდად მაგაზეც სამები ხო ამას აბა გადავალო ჩვენ ერთობით ვართ ძლიერი და აი ცრემლი მომადგენ თავში და ამ ერთობას უხდება ეს იმერამის ყველგან და ყველა მე მეუბნებით ხო მე მოძამეკითხა ზამეკითხავდი რომ ფენგან ველოდებული ყოველთვის კრედიტს მაინც არ არსებობს არა კრედიტია როცული აა საპორტოები თო სადღე თობაშია და ხმებმა შეგვაყარა ქართველებს ერთმანეთიდან დააგებლებით ქართულ ტელევიზიაში სამაგებელი მინდა თქვა ტელევიზიის არის ძალიან მართლმადიდ ჩაგებული ბარნავაზის და კუჯის მეგობრობა და მათი ერგულება და მათი პატრიოტიზმი და თანდაბობა როდესაც ითქვა რომ უნდა სასრული სამართლიანად ქართლოსიანი თავი და თავი ეთენი საქართველოში თქვენ ლავ მეფობა და მე თქვენი ქვეშემ მდგომობა. ამდენზი და ჩვენ ამ ორმილი მიმდინარეობის ერევარ გამაერთიანებელი ერი გვიცარა გამაერთიანებელის სოფელი ერი და ყოველთვის ეს ვახსოვდეს და ყოველთვის ერთმანეთი გავახარავ და განსაკუთრებით თუ ჩემს გამოცდილებას რაცას ცირეს ცხოვრებისეულს გაითვალეს იქნებ ორმაგად და ათმაგად ფასობს როცა კოლხი უმღერის ქართს და ქართლი უმღერის კოლხს მე ვცხოვრობ ყველგან ხულოში, გორში. მე ვცხოვრობ ყველგან მარხვით და ლოცვით. ვარ მოქალაქე ჩემი ქართულის. ვარ სიკეთეში სულით ჩართული.
და მხოლოდ ლოცვით ფიქში გართული, მე ვცხოვრობ ყველგან ჩემი ქართულით. განა რა ძნელი მისაკვედრია, ქართული ჰანგი მსურდეს ბევრია და ეს ტკივილიც ჩვენი ქვედრია, უგუნურისთვის მზეც კი ბნელია. მე ვცხოვრობ ყველგან ჰერეთშიც, ქართლშიც, კახეთისა და სვანეთის მთებში, გურიას სამცხეს თიანეთის ხევში, ხევსურეთსა და სამეგრელოში, რაჭის ჭიუხში, აჭარის მთებში, ჯავახეთსა და აფსუას გზებში, სამაჩაბლოში, ჩემს ტკვილ წალკოტში და მაინც ქართლში მე ვცხოვრობ გორში. მე ვცხოვრობ ყველგან ჩემი ქართულით, ბარში და მთაში შრომით ჩართული, ქვეყნის მომავლის ფიქრში გართული, მე ვცხოვრობ ყველგან მხოლოდ ქართულით, უფართან ფიქრით მოცვით გართული, ვითხოვ დაგლეჯილ მკერდში ჩაკრული, შემოაცალოს ეკლის მავთული, გამტკლიანოს მიწა ქართული. მე ვცხოვრობ ყველგან სოხუმში, გარში, ახალ ათონში გავდივარ ფონში, ახალ გორიდან ბრუნდები გორში, მე ვცხოვრობ ყველგან საქართველოში, კასპში და გორში, რკონში და თხოთში, ბათუმში, ონში, ბორჯომში, წრომში, თელავში, ხონში. მე ვცხოვრობ ყველგან თქვენს გულში, ქართლის, თბილისში ხართულ სოხუმს სახვედი, იქ სადაც ყვავის ჩვენი მთაველი და მაინც ყველგან ვცხოვრობ ქართულით, ვარსიკეთეში შრომით ჩართული, მე ქართლისათვის ლოცვით გართული, მე ვცხოვრობ ყველგან ჩემი ქართულით. კარგი, მადლობა. აი ეს იქნა თქვენი ავტოგრაფი. ავტოგრაფი? აი ვამშვენოთ და ჩვენ საოჯახო. ახლა თქვენ მის ქალიშვილს, აბა სად არის? ქალბატონ ლიანას ქალიშვილი. გამოვიდეს. შვილიშვილი? ხო. ბატონო, კარლო, ქალიშვილია. მე ისურვებ წარმატებებს, მითუმეტეს თანამოაზრები ჰყავთ. მოყვერები კი არა, მოყვერე ახალგაზრდა და ლომები. ლომები, მართლა. და მოხიბლი რა, მარი ახალგაზრდა მათი შემოქმედებით, მათი პატრიოტიზმით და ყოველთვის გული მომიცევს იქებ, სადაც აი ჯუმერლეჟავა სული და ამ სულის უკმაყოფი გადაგები უდას ხალეში. ლეჟავა ვახსენეთ და მისი სული ვახსენეთ. თქვენ ამასაც გააკეთეთ ფაზიში თვალ მე მჯერას. გარდაიცვალა ჯონბე ლეჟავას სიძე. სხვათა შორის ჯონბე ლეჟავა ძალიან დიდი ტრაგიკული პიროვნება გახდა. პიროვნება ვახტანგი, პიროვნება აი არც გაგიგიათ და აი ახლა გაუწევთ. ჯერ 40 არ არის, ახალი გარდაცვლილია, ძილში გაიპარა. რა თქმა უნდა, პირიანი სამი პირი იქნება ალბათ. აქედან გამომდინარე მე ეს საპედურები ბატონო გზარისგანაც მიიღე და მართებულია და ვიღებ ამ საპედურს, მაგრამ იმდენად მოულოდნელი იყო და მე ისე სწრაფად მოხდა ყველაფერი, დამერწმუნეთ რომ მე კახასა და სერგის არც ხინში და არც ჭირში არასდროს ყოველთვის ჩვენ ერთად ვართ, მე ამათვინაც არ დამირეკია. ჩემ თავს უთხარი, რა ორგანიზაცია უნდა გამეკეთებია ერთ დღეში, როგორ უნდა გამომეჩინა ჯონბერის სახელი კიდევ იქ და მე ბატონო კარლო ყველას მაგივრად მოვიხადე იქ ვალი. ანუ იქ ჯონბერ ლეჟავას აკადემია, ბატონო ვახტანგი თქვენს და თქვენს ყველანი ჩანდით, იქ არ იყო გუნაზე ხარაიშვილი, იქ იყავით ყველანი. ეს ახალგაზრდა კაცი შეუერთდა მისი ლამაზი მეუღლის სულს. ბატონი ჯონბერი ძალიან ტრაგიკული მამა იყო, მაგას ახალგაზრდა ქალბატონი გარდაეცვალა შვილი. ეს მისი სიძე და წარმოიდგინეთ პიროვნება, რომელიც აი ზეცაში ცხოვრობს უკვე თავისი ლამაზი ოჯახით. მე აკადემიის სახელით გავაკეთე ფეისბუქით, რა თქმა უნდა, სამძიმარი, ამას თვითონ ლექსიც მიუძღვენი, ახლა ამის საკითხვის აქ არ ვაპირებ, წოთიერი დუმილით, ფეხსებლომით. ამას ბატონი ნუ
არის გაგეთებს ბალ აკადემიის თამაზე დარწმუნებული ვარ. ადრეს ჩვენთან არის ჯონბელ ბეჟავის სულის და ვახო სულის. ეს იყო არაჩვეულებრივი ქართველი. აი ძალიან დიდი პიროვნება თავისი ადამიანობით, ფიზიკურობით და დატოვა ორი ვაჟკაცი და ნუ უნდა ყველაფერს უნდა მიხედონ ისე როგორც ჯონბელის ეკადრებოდა. დაბრძანდი. ანუ აი ესეს თემატიკას მოუხდა, სიცოცხლე გრძელდება. სიცოცხლე გრძელდება და ღონისძიებას გრძელდება. ხოთ, პატარა ანგელოს. ისაბი ბატონო ლია და ბატონო თქვენ როგორ გომართოს? ბატონო ლარი, აი ხო აზის აკადემიის სხდომა არის და იგრამ მოგძანდეთ და ჩვენ გამოგცემთ სამაფსო საჩუქარს. ასეთი ჟურნალი გამოდის პარიზის აკადემიაში. ცოტნეიდელი. ცოტნეიდელი, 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 ცოტნეიდელი და ისახსოვრებ და ჩატოლებ, რომ ძალიან აგურვას ჩვენს უცხო სამი. ეს მიზრალია, რომ ისე არა ეწყობა, რამდენი დღეს ეს რიგი, რომ ეს ბუზერუსულა და თან წამომეძვალია ეს. სამსაათზე იწყება. სახელმწიფო მუზეუმში ხო? პირველ სართულზე დაგხვდებით და გამოცემთ მინდა ერთი კომენტარი გავაკეთო. როცა ამ წერდი, იყო სასწაული, როცა ჯური იბომბებოდა, სვენეთის ცაზე გადმოვიდა ბომბდამშენები და უნდა დაებომბათ ჩვენი ჯარისკაცები, იქ იყვნენ დაბანაკებულები. ამ დროს სვენეთის ცაზე დაბნერდა, როცა ბომბდამშენი მოდიოდა და ჯარისკაცები თვალნათლივ ხედავდნენ, როგორ იყო ღვთისმშობელი გადაფარებული ცაზე. თავისი თეატრი გამადი წმინდა მარი. სვენეთის ცაზე. სვენეთის ცაზე გაბრწყინებულა წმინდა ქართული. უფლის ციხესთან ჩამოხდულა ლოცვით ქართველი. ცხეთის ტაძარში საგალობელს კბილად ღერიან. გორის ციხესთან ქართულ ლაშქარს ისე ველიან. დიდი ლოდინით გაიწრიცა სევდან აღველი. დედაო ჩვენო, ხომ ისევ აქ ხარ, ხომ არ წახვედი? კვლავ ველოდებით წმინდა მანდილის ნათლის ხილფენას, კვლავ ისევ ველით ქრისტე ღმერთის გასულის მოფენას. შობლიურ ჭარებს. შენს ჭარებში ხეტი არი მინდა, მომენა ტრასი ჭაბუკის წლები. მაშინ იყო ოცნებები წმინდა, წმინდა იყო კდის ნაჟური წყლები. გავცურავდით ნაპირიდან ნაპირს, ქვახვრელის და უფლის ციხის ჭარებს, შაკალოზე გაპარული კლასი ვესეოდით სანაპიროს ბაღებს. ავირბენდით საცალფეხო ბილიკს და კისკისით ვაყურებდით ექოს. ტიტებისგან დავიწნავდით გვირგვინს და ლაშქრავდით კდე ქვაბულის ბექობს. ჩემში კვლავ სილამაზით ცოცხლობს და ბავშვობაც ჩემში ისევ მეფობს. ოცნებებში გადავუქერავ ჭალებს და ეს გრძნობა ყველაფერზე მეფობს. შენს ჭალებში ხეტი არ მინდა, ჭილის სუნი სურნელებას აფრქვევს. მეტიტების მოძრე ისევ დავალ, ეშხეთ თვალი ჩამომებენ თავფეს. დებიან შეგირჩიო თქვენ არაჩვეულებრივი არჩევანი ამორჩევა გწოდებია. აბა მეორე გოგონას ვთხოვთ, ეს გოგონა შვილიშვილია? არა, შვილიშვილის მეგობარი. აჰა, ჩემთან ჩვენთან ის თქვენი სახელწოდება და გვარის წარმები გენეცვალე? მარიამ ჭანტურია. მარიამ ჭანტურია. აჰა, ძალიან კარგით. ღმერთს ამოსთხოვს იგეთ. მე ვიტყვი სხვაც დამიმოწმებს, არ მისცერჩევა ქალს და ღმერთს. ქალად იგი მწამს, რომელიც არ იტყვის არსად არსადგმულს. კეთილის თქვი და კეთილად, დარგეს სარგავიც, ურგავიც. კეთილს თუ ვიღარ მოიმკი, ნუ დააყადრი ნორავს. მართალი გულით იოცე, მართალის თქვი და აკეთე. სიმართლე თვითონ გიპოვის ღმერთს არ მოსთხოვოს იკეთე. ღმერთი მაღლ არს უხილავს, თვითონ გადმირჩევს სიმართლეს. ღმერთი მაღლ არს თავისით, გააჩენს ქვეყნად სიმართლეს. Thank you.
Ich
კოპერატივი გამოიყენებდა. მე მარტო ბედნიერი ვარ, აი სამის მეცნიერების და დიდი ფსერების ტაზარი, სადაც ხალხები ფულაზე აკეთებს საცხოვრებს. არ ყოფილა შეთქვა, რომ ვისოდეთ და დავამატეთ. ეკატერინე სექსიონის შეგვიძლია გადავიდეთ სამ არქივებს როცაც დავუსწარი გასამა კიდეზე დიდი სექსიონის. ეოლე მარტო ზეი ეს წერილი პატარას მომისმინე რაც ამოტოლიერებს ხება პოლიტიკა წაიკითხეს მართა სამინისტროს მომატებელი მართა ცნობილია რაღაც საქართველოს პოეტი იყო ეს დიდი საქმე ხალი პოეტი იყო ეს უძე დიდი რამეა და აი ქაბატონი გულაზე სწორედ იზრდება რომ ეზებს პოულოს და სახალხოს გამოყავთ ფედერალური ადამიანებს პირველი შემთხვევა გაზრდა დიდი ხანი ჯერ კიდე ამერიკის დიდებო სტადიონზე სადაც ხელოვნების აკადემია ქაბატონი გულაზე ერთ-ერთი ხელმძღვანელი აკადემიის ეს როგორი თვეში ორჯერ დაგვიდა პოლიციას. ესეთი რამე. დიდი მადლობა ყველაფერს. დიდი მადლობა თქვენ. გადაგარი პიროვნება და ასეთი დიდი იშვიათობა, მაგრამ აი ეს იშვიათობაც ჩვენს აკადემიაში და ბატონობზარის აკადემიაში ამოწერილი, რაც მთლიანობაში ერთ სიყვარულს ქმნის. აქ გვძანდება ბატონ ჟოლადი გვარამაძე, ეს პიროვნება არის, მე მინდა თუ სიტყვას არ იყვის, მაინც გითხრათ, რომ არის თავდაბალი. აი რომ გითხრაი, ყველა სულში იხედება, ყველას მეგობარია. შეიძლება დაისაჯოს კიდეც, ან და დაასაჯონ კიდეც, იმიტომ რომ ყველას მეგობარიო, იტყვიან ხოლმე როგორ უნდა იყო, მეო შენო იქით არავ და ასე. არ შეუძლია გაიყვანეთ ეს კაცი და მოკალით ბაში. აჰ, ამდენი ხალხი ხარ. დააყენეთ ბატონ როლანდ გვარამაძე ეს როლი და მოკალით, იმიტომ რომ მას უყვარს ყველა, ის ხედავს ყველაფერს და მას შეუძლია მხოლოდ სიკეთის ფესვა და ამ სიკეთისთვის ვიცი რომ მოკლავ, მაგრამ რა გიშვე რომ მითხარ. ქუია საიქნე. ახლა იდევ დავთვოთ ქალბატონს. ოღონდ მე შეიძლება დაგისავთ. იდევ დავთვოთ ქალბატონს. და გააგზავნე პოეტი ვარ. პოეტი არ ვარ. უბრალოდ ლექს ვფლობ. მიყვარს აზრების ლამაზად წყობა. მე რასაც ვფიქრობ, ლამაზად ვამბობ, ლამაზად ვხედავ ამ ბრმას, ამ ფაროს. მე ვხედავ ნაგავს გარშემო დაყრილს, უფალმა ჩემგან ბოღმაც გაყაროს. სუბუკად მინდა ამ გზით ვიარო, ლექსით ბოროტი ვნება ამყაროს. პოეტი არ ვარ, უბრალოდ ლექს ვფლობ. მიყვარს აზრების ლამაზად წყობა. ჩემთან სუბუკად როცა შემოდის, შემოაქვს ჩემში ლამაზი გრძნობა. ყველაფერი პირველ საწყის უბრუნდება. ეს ამას ბიბლიაში წავიკითხავ და რაცა უნდა ბევრი თქვა, რომ არაო, ესე იქნება. ყალი ნაცხლებში ჩადგება. ასე განაგებს დამჩენი. ჩვენ ყველა იქ დაუბრუნდებით, აქ არავინ ვართ დამჩენი. გზა ყველგან გვერდნაცვალია, ყველაფერს ფერი შესწვლია. ენძელა აღარ ენძელობს გალურჯებულა ლილია. ღიღილო აღარ იღილის, თავს აღარ ადგას ნიბლია. წყაროსთავს წყარი დამშრალა, ბუბეში თერცის მაგივრად გომბოშორები ჩამქრალა. ვარცუნი ვარდის აღარ აქვს, ყოჩი ვარდები განქრალა. იასამანის მაგივრად ბაღში ჭინჭარი აყვავდა, გზნებარე გული დამცხრალა, სული შფოთვარე გამხდარა, ყინვარზე თოვლი დამდნარა, იქ სადაც ძაღლი ძაღლობდა კატის საკმაური გამხდარა, ვინც კი გურზე მჯილს იკრავდა, მანდილწაპრული გამხდარა, ძველი წესი და ადათი საუკუღმათო წამხდარა. ვაი თქვენს დედას გმირებო, რა წუთს დროჟამი დამდგარა, თქვენი სისხლისგან ნაშენთი მიწა ყვავყორნის გამხდარა. მე ძალიან ამაყი ვიყავი, აქ არიან ადამიანები, რომლებმაც იციან ეს ასე არის. ვიყავი ამაყი, მაგრამ ბევრჯერ განვიცდიდი და არ ვიცვიდი ჩემ სიფიცხეს, მაგრამ თავი დავწერე დაბლა. მოვინანიე და ბევრი რამ დავინახე. სიმშვიდეს ვიგრძენი ამის გამო. რიყეს დაუყევი, ფლატებს დაუყევი, წყლის პირს აუყევი, ფიქრებს გაუყევი და ოცნებებს გავერიყე. რომ არ გავებრიყვე, ყველასგან არ გავერიხე. რომ არ დავებრიყვე, თავაწეულმა ვიარი რიხე. ქვაც კი შევნიშნი, ქვაც ვერ შევნიშნი, ამხელა რიყეს,
თუ არ მიშველმა უფალმა ამ დღეს ამით გავახარებ ამ ქვეყნის ბრიყვებს, ამიტომ თავი დავწიე ქვევით. მაღლა შეხვედვა შემთხვა მეღმერთის, რიყე შევნიშნე აქ ბევრი ქვები და სიამაყის მსხვერპლი ვერ ხვდები. მომინანიე უფალო იცი, მე არ მჭირდება არაფრის ფიცი, ლოცვით და მარხვით სიბერეს უხვდები, ჩამოვიკეცი ამაყი ფრთები. ერთ კი ვთხოვ ღმერთო, შემინდე რაც თქვი, შემწეიყავი ჩემი შვილების, რომ სინანულში გაშალონ ფრთები, ისე გაიონ ამ ქვეყნის რიყე, არ დაუცურდეთ ფლატეზე ფეხი და ცუდვით გზაზე არ შეხვდეთ ქვები. უფლის დიდებით დალაშქრონ გზები, ღვთისმშობლის ლოცვით გალიონ გზები და თქვენის მადლით შეივსონ წლები, რომ პირუთვლენად გაშალონ ფრთები. ისევ ჩემ კუთხეზე მინდა აქ ბევრი ლეგენდა და წარსული წერს საერთოდ ყველა მისი უფლის ციხე. უფლის ციხეს ჩამომდგარა ღამე, ნაზნანინას დაკალუბებს მთვარე, ვარსკვლავები შემალულან ნისში წყნარისი ოცდამალვი არეს, სიბნელეში გზას მივიკვლევ მშვიდად, წინაპართა ნაკვალეო გზას გავდევ, მესმის გმირთა სიმღერების ექო ვაჟკაცურად უმღერიან შავლებს. მადგულებში სიყვარული მეფობს, აქ მათ სისხლით გაჟღენთილა სერი, სურნელება საკმელივით აკმევ ჩემი სული უერთდება ლაშქარს, შემოსეული მტერთა ბრბოს რომ არბევს, უფლის ციხეს დასდგომი აღამე, თეთრ ნისლებში გახვეულა მთვარე, შუქურ ვარსკვლავს მოეცალა ლიბრი, მათთან ერთად მეცაქვათევ ღამეს, მტკვარი ჩუმად ჩამჩურჩურებს ყურში, ხედავ როგორ განაბულა ღამე, მზის სხივები გაანადებს რიჟარს, დუმარებით იპარება მთვარე, მიხვებიან ვარსკვლავები მტკრივად, ზევით ფარდა დაეშვება ცისფრად, ბნელი ღამე კლდის ჯურღუმულებს შავა, უფლის ციხე განათელება მზისფრად და ბეგერი გაიგუძებს ციხე, ჯარი მტრისა გადალესი ველზე, ყრია როგორც სელაპების ზღვასთან, უფლის ციხის მისადგომებს იცავს, ჩემი სული წინაპართა ჯართან. უფლის ციხეს დასტოლია ნისლი, ნისლი წმინდა, ქათქათა და სუფთა. აქ ვინც არიან თითქმის 80%-მა იცის, რომ ამდენი ლექსი გამოტონო მონანა არც ერთი ავტორისთვის არ წამიკითხებია. მე მქონდა მომზადებული, მე უნდა წამიკითხა მისი ლექსები და აღარ წავიკითხავდა რატო. იმდენად კარგად კითხულობს ავტორი თავის ლექსებს, რომ აღარ არის საჭირო მე ჩავერთო, უფრო მეც ვიტყვი. აი იმ ქალბატონებსაც, მიუხედავად იმისა, რომ თითეულ იმ პიროვნებაში თქვენი სული უფრო ღრმად შევიდა, ეს კარგიც იყო, რომ წაიკითხეს თქვენი ლექსები, მაგრამ მე რომ აი ესე ღრმად მცოდნობა თქვენი, აი გამოსვას თავისი მანერა აქვს, წაკითხვასაც მერე როგორ დაიპყრობ მაყურებელს. თქვენ დღეს გამარჯვებული წახვალთ სახლში, რადგან დაპყრობილი მაყურებელი და მთელი აუდიტორია. ანუ მე მინდა იმ გრძნობით გაუშვა ეს ხალხი, რომ არ გადავღალო და გემრიელი ლუკმას რო შეჭამე, რომ კიდე რო უნდა, ნეტა კიდე ქონოდა რო შევჭამდითო. აქიდან გამომდინარე კახავს თხოვნე ხლა, მერე მე თქვენ ლექსს არ წავიკითხავ, აირჩი ორი ლექსი და იმით დავამთავრებთ საღამოს. ერთს მხოლოდ აღნიშნავ, უკარო ლამაზი გოგონა ფერიასავე ფრონ ანათებს იქიდან ლექტორი გახლავთ, ძალიან ბევრი ლექციები შეიძლება გაუცდინა თავის სტუდენტებს, მოვიდა ჩვენთან, გახლავთ ჩვენი აკადემიის წევრი ქალბატონი ეკატერინე გოგიაშვილი. მიესალმა. სოდიას რა გამოეპარება და როცა ანთოლოგიის პრეზენტაცია ჰქონდა წერათა სახლში, არ ჰქონდა ანთოლოგიის წიგნი წაკითხული ლუანას და უცბად ყველა თავის პროფესიას ეძებს და წაუკითხია ქალბატონი ჰეკას სტატია რუსთაველზე ჰქონდა დაწერილი და მოთავსებულია აი ამ ანთოლოგიაში, რასაც თქვენ წაიკითხავთ, მაგრამ ვერ წაიკითხავთ ის მეხუთე ტომშია. იმ წუთში იკითხა ვინ არის ეკაო, ანუ ლუარა სორდია გახლავთ შვიდი წიგნი მარტო გალაქტიონ ტაბიძეზე აქვს დაწერილი და იმის იქითკენ აღარ ვილაპარაკო.
აქედან გამომდინარე სრული პროფესორი აი ეს იმხელა თვალთახედვით დაინახა ქალბატონი ეგა, რომელიც დაინტერესდა ამის თვამით და თქვენი პოეზით და ჩვენი დიდი პატივისცემით მოვიდა და გვესწრება. დიდი მადლობა შვილო. ხომ არაფერ სიტყვი, ერთ ლამაზ სიტყვას, ა? რომ თქვენი ხმად დაგიხსიდეს ამ ღონისძიებას. ესეთი კომპლექსური წარმოდგენა იყო ყოველდღიურად ცდილობ შეჭებულება მეცნიერებას და ცდილობ ჩვენი კულტურის დენიკი ალბათ რაც და ფიქრობ სოფლური ლიტერატურის რაც გვაქვს შუთავის თავად ეს ერთის წყალსნის სახით მის გამოკვლევას როგორც ორგანი კეკელიძე ამბობდა ჯვარის პირწელი. რაც შეეხება ამ ქალბატონის შესანიშნა პოეზიას, მართალი ბრძანა ბატონმა კარლომ. ბატონმა კარლომ, რომ ნამდვილად დაღმადიცნობდე შემოქმედებას, რომ ანალიზი გააკეთო, მაგრამ ერთი რამ ითქვა, მაინც შემიძლია. ჩვენი პოეტის, რომელიც მართლაც რომ ას მაგად რუტინულია ეს შრომა, იმიტომ რომ ეს არის ქალბატონი, ოჯახის დედა და პოეტი, მაგრამ მის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მხოლოდ ეს არ არის ის, რასაც რის გამოც ჩვენ შეგვიძლია, რომ ჩვენი ქალბატონი პოეტი შევაქოთ, ვინაიდან ის ახერხებს, რომ ის დიდი ემოცია და თავისი დიდი გრძნობა და აზრი ლამაზად მოაქციოს ფორმაში და ჩვენ ასევე ემოციურად წარმოგვიდგინოს, როგორც იგრძნო და ეს არ არის ხოლმე მარტივი არც პროზაში და განსაკუთრებით პოეზიაში, რომელიც ჩემი სუბიექტური აზრით მიმაჩნია, რომ მაინც არის ხელოვნების მწვერვალი. რადგან თუ კი მწერლობა შეუძლია ერთბაშად მოიცვას ფორმაც, ფერიც, სუნიც, ბგერაც, მუსიკაც, აი შეუძლია მხოლოდ მწერლობას, პოეზია ამის მხრივაც მწვერვალია და ეს მხოლოდ ძალიან ღვთის რჩეულთა ხვედრია. ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ამ შემთხვევაში არის ის შეხვედრა, როცა ემოციურად შეგრძნებებით და ფორმითაც ჩვენ შეგვი პოეტმა შეძლო, რომ თვითონ და გამოეხატა ყველაფერი, დაწეოდა ამას და ხორცი შეეცხა და ჩვენც გვაგრძნობინა ეს ყველაფერი და აი ეს შეროფაზემდე მის პროექტს წარმატებებს გისურვებ, ჩემ ხმედებით მწვერვალებით დაპყრობას გისურვებ და ერთი რამ თქმა უნდა მხოლოდ საერთოდ ვფიქრობ, როცა სტანდარტი დამოიწეს და მარადიული ღირებულებები ფსკერისკენ მიდის და პრაქტიკულად აბსოლუტურად ჩანაცვლებულია სევდო ღირებულებები, თუ კი ვინმე ზარალდება ჭეშმარიტ და თავისთავად, მაგრამ აი ნამდვილი ადამიანები და მე მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდულად გამოვიყურებით თვალბად, ვარ კიდეც ახალგაზრდა, ვინც ის როგორ არის, თენად ვემიჩნები ისეთ გაგებას, რასაც ხელს მოკიდებენ აი ეს ახალგაზრდები, რომლებმაც თვითონ თავობა ჩარეცხა, ნუ თავიანთი გაგებით ჩარეცხეს და აი ექსპანსიურად მოეკიდნენ ყველაფერს, ჩვენ ვართ პროფესორები, ჩვენ ვართ პირველები, ჩვენ ვართ კომისცოდნები, ეს არის ჩემთვის საერთოდ მიუღებელი წარმოდგენა. მე ვფიქრობ, რომ თუ კიდღეს ჩვენ რომ ეს წარმოვადგენთ, ეს არის ჩვენი ოჯახების და დამსახურება, რომლებიც ასევე ჩარეცხეს და რომლებიც ასევე ჩარეცხილთა თაობას წარმოადგენენ და მინდა ვთქვა, რომ თავიდან ბოლომდე მათი პროდუქტივა თუ რამე გამიკეთებია, ვაკეთებ და მომავალში გავაკეთებ, ეს იქნება ის, რაც მათ შეძლეს ჩაედოთ ჩემში მათი პატივისცემით, მათი სიყვარულით გაკეთებული და იმის იმედით, რომ იქნებ წერტილის ხელა რამე შემატო და არა იმ დიდი აგრესიით და იმ დიდი ამბიციით, რომ ეს ყველაფერი რა ყოფი რა არის გაკეთებული, აი ეს არის, რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებ. აი ამის თვა მინდო და ჩემთვის ამავე პატივით არის პატივი თქვენ წინაშე წარდგომ ამ შეგრძნებით და ამოკრძალებით, მინდა მადლობა გითხრათ და ბოდიში მიაველოდი გამოსალმე ყავი მომზადებული ამ პროცესს დამაგვიან და შესაბამისად მე შევაფასე, რომ ესოდენ დიდი დრო წაგაქვს. დიდი მადლობა. ორი ლექსი წაიკითხოს და აბსოლუტურად ჯობია, რომ ასე გემრიელად დავამთავროთ, ვიდრე გადავიდეთ. ერთი რამ მიგაქვს, რომ რამდენი მალვა გადაუხადოთ თვითონ პოეტს, ქალბატონიანს,
იმიტომ რომ მისი ლექსების გარეშე ასეთი საღამოდ ეს არ შეიძლებოდა. ქალბატონ გუნაძის მინდა გადავთვალო, მაგრამ ასეთი ლამაზი გონიშნება მაჩუკა კიდევ ერთი, იმიტომ რამდენი ალბათ ყველაზე ძლიერ მათემატიკოსად გაუჭირდება დათვლა ამ ყველაფრის გამოსახმებით და ასევე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავთვალო ჩემს მეგობარს, ჯგუფს ზვარის შემქმნელ ადამიანს, რომელიც ფაქტიურად თითქმის ყველა სიმღერაში ჩემთან ერთად ქმნის ამ მუსიკას და ამ პოეზიას და მე ვიტყოდი რომ არა მარტო იმიტომ რომ ჩემი მეგობარი და ზვარის შემქმნელია, საერთოდ ეს ადამიანი ბოლოსთან ფიქრები არის გამოვლენა ქართულ კულტურაში და მინდა განსაკუთრებული აპლოდისმენტები მიესალმა გეხოცებით რა მეგობრებო, აი ხა ეს ტაში ორჯერ გაიმეორეთ და ქალბატონ გუნაძისკენ გავუკეთეთ. აი ორჯერ. აი, ეხლაკი სიმღერა რომელსაც სულ საერთოდ პოეტური სულის ადამიანებს სულ ასე ვიძახიოთ ამ სიმღერას უკრავ, იმიტომ რომ პოეტური სული არის ყველაფერი სამყაროში. და სიმღერას პოეზიაზეა ჩემი ლირიკა, ზვარის ძალიან ცნობილი სიმღერა. ტექსტი მუსიკა ჩვენია, თქმა უნდა. ბედნიერება სრული მარადისობას მიაქვს, პოეტს ეყოფა გული, დაგუმს პატარა თქმია, თვალებში ჩამქრალ გრძნობას ის დაწყვეტა ჰქვია, ბედნიერება სრული მარადისობას ნიავს. ჩემი ლირიკის ცაზე მე შესძახა ვასულამო, ლექსებს აუხავარ ჯვარზე, მაგრამ არაფერს ვნანო. ჩემი ლირიკის ცაზე მე შესძახა ვასულამო, ლექსებს აუხავარ ჯვარზე, მაგრამ არაფერს ვნანო. პოეტი არის მარტო, იგი ზეცასთან რჩება, იქ გასაოცრად ნათობს, ხოლო მიწაზე ქრება. ბედნიერება სრული მარადისობას მიაქვს, პოეტს ეყოფა გული, დაგუმს პატარა თქმია. ჩემი ლირიკის ცაზე მე შესძახა ვასულამო, ლექსებს აუხავარ ჯვარზე, მაგრამ არაფერს ვნანო. ჩემი ლირიკის ცაზე მე შესძახა ვასულამო, ლექსებს ჩვენ პოეტები აუხავარ ჯვარზე, მაგრამ არაფერს ვნანო. მაგრამ არაფერს ვნანო. ხო, ქალბატონ ლიანას, რომელიც უნდა ორი ლექსი წაგეკითხოს, რაც უნდა გვითხრას, გინა გაგვაკრიტიკოს, აი ამის ველს დღეს ჩვენ ვერაფერს ვერ შეგვიდებით. მე დედაზე როარ წავიკითხო ერთი ლექსი, მე არ შემიძლია. მე დედის მაგივრობას მეთქი მიწვი ხოლმე ლიანას უცხლი, ასე მგონია დიდხანს მიწოცხოვოს მეთქმა. დედა ჩემს დამას ისე ძალიან უყვარდათ ერთმანეთი, რომ აი ბრალის ლიანა თბილისიდან არ ჩამოვიდო და დედასთან ახალ წარმოსულიყო და დედა ჩემს რო გაიგებდა ლიანა მოვიდო და უარ გადასულიყო, არ არსებობდა, რო არ ენახა. და მე ისეთი კარგად მახსოვს, როგორ გაუბედე მეთქი დედა ეს როგორ უთხარი მის ქმარს, ესე უთხრა: შენ რა კაცი ხარ, ყოველდღე სულში სამიყურებდეო, შენ ცოლი ჩუმშვილისო, სალამსო, სოფელი ნატროფსო, რომ მიესალმო, ისეთი ცოლშვილი ხავსო. და დედა მეთქი: ეგ როგორ უთხარი? და ისო, იმიტომ უთხარი, რომ იმდენად
მიყვარს ლიანა და ისე ძვირ პასიო, ეგროვილი კაცისთვის არ მეფო, მე მომხდებოდიო. მე დედას ესე ვაფა, მაშინ დედაც ოთხალი იყო, როცა ეს ლექსი დავწერე. მე დედა ვარ დედაშვილზე მეოცნებე. დედის შვილი, ფიქრით სახე დაღალული. მე დედა ვარ მძიმე ტვირთ შეჭიდებული, დედის შვილი, ცრემლით თვალებ დაფარული. მე დედა ვარ თმაში შეჭაღარებული, დედის შვილი, დილის ნამით დათვალული. ლანდი ლანდებს გაცლილი და გაძარცული, დარდი, დარდით კარგი სუ და დამნახავი. ფიქრი ფიქრით მეოცნებე, მეციხოვნე, ოცნებებში შვილის ჭიშკრის მეციხოვნე. მე დედა ვარ ისევ შვილის საწყისებში, ისევ შვილი დედის გულის მეინახე. ამ პატარა ოკეანეს ხელში ვიტევ, მის ფსკერზე კი ბევრი დარდი შევინახე. და ერთი ვიტყვი, გვარი რომელიცაც მე გვარზე გადავედი და დღეს ჯანიზაშვილი თათანაშვილიც ვარ, მინდა ვთქვა, რომ ეს ხალხი არიან ისეთი ძლიერი წარმოშობის ხალხიო. მათი საგალობელია საგალობელი სულთათანა, რომელიც ეკლესიაში იგალობება. სულთათანა, გულთათანა, სულში განა, გულში განა. მღერის, მღერის სულთათანა, ჟღერს სისხლძარში, გულთათანა. ამისთანა, იმისთანა, სულთათანა, სულთათანა. უჟღერს გულში, მღერის გულში საგალობელ სულთათანა. ამისთანა სილამაზით და სიკეთით სულთათანა. სულთათანა, გულთათანა, გულთათანა, სულთათანა. მაგრამ არ შემიძლიან ქალბატონო გურნაძე, მე ეს ლექსი არ დავიკეთე. ამას ქალბატონ გურნაძე ხარ არის ინტერვიუზე. აპლოდისმენტები. მე არ ვიცნობდი და როცა მანანა მითხრა, მე შენ უნდა წაგიყვანოდა, მომიყვა იმ ისტორიას, რაც თქვენ ლექსზე მოყევით. ძალიან იმოქმედა, იმიტომ რომ ქალბატონი მამენას ცხოვრება ვიცი მე როგორი გაიარდა, დღესაც ვიცი რა მძიმე ტვირთ შეჭიდებული ქალბატონია დედა და მშობელი და ქალბატონი, რომელიც სიმურცხეში დნება, მართლა ესე ვიტყვი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. როცა გაიგებს, რომ ჩემი შვილები, მისი შვილების ტოლია, სახლში არიან, მაშინაც კი ერიდება, რომ ოჯახში შემოვიდეს და მე ამას ვერ ვიგულებ, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს და მინდა რომ მთელი ჩემი სული სითბო გადავწი ამ ქალბატონს და თქვენ და ორი ფერად გეწყვნებათ ეს ლექსი. მისას მოგნეული მარგალიტები ცაში დაკიდულან მძივად. დაბინდურ მხედველებს ვერაუკრებავთ მზეს კი გადმოუკიდია მძივად. მაგრამ გამოგწყინდა ნაზი ათინათი, გული გაუთბო მცივანს. სულ წმინდად აკრიფა ყველა მარგალიტი და შემოგვაგება წიგნად. თუ ასე გიყვარდა ვარდი მარგალიტი, რატომ შეხურებდი მშვიდად ცხოვრებას, სიტკბოთი ჩამოინავლებდით, იგიც გაიხარებდა დიდად. მანაც გაიარა წლები წამებული, მხოლოდ იარსება დედა, ცხოვრება მოკრძალებით გამოიარა, დღესაც სიმორცხეში დნება. მიწას მობნეული მარგალიტები, ცაში დაკიდულან ძივად, მარცვალ მარცვალ ნაგოგმანები, გურნაზე მოგვაგება წიგნა. ეს მაგრამ რა თუნდაც ის რომ იმას დაწერილი აქვს, რომ რა შეესწირა გიორგი სააკაძემ სამშობლოს პაატას მხრებზე დაკლული სიცოცხლე. მე კასპის რაიონში ვცხოვრობ და ჩემთვის ერთა წმინდა არის, ძალიან წმინდა სავანე. უნდა იცოდეს და ბევრმა არ იცის, რომ პაატა დღესაც იქ ცოცხლობს და იქ არის. მე მაგაზიც კი მქონდა ლექსი მიწვნილი, მაგრამ დღეს აღარ გადაგიწერთა თამი. ერთი ლექსი წაეკითხე პაატას, რადგან ავსებით. იმიტომ რომ მაგაზე ძალიან ბევრი რაღაცა და გავაკეთე არის ლექსი, მაგრამ აი ერთად წმინდა. ერთად წმინდაზე კი ბატონო. ენძელები მობნეულან ბექზე, გაზაფხულის სურნელებას ყნოსა. საოცარი სილამაზი მეფობს ერთად წმინდას შარავანდეს მოსავს. რამდენ მეგძოს გადუვლიათ ქერი, რამდენ წუხის მოუცვია ექო. თევდორე მღვდლის მოაშუშებს პირს ენძელები შესოვია ბოკო ბეკობს. თითქოს ნისლი მოაბნიეს თავად. დაუთეს ეს ენძელები გმირებს, თოვლმა პირი გადაბანა მშვიდად, ნიშანს უგებს წუთის ოფლის გზირებს, სადაც სისხლით მოუწყვია სერი, ენძელებმა მოუქსოვეს თექა, ჭრილობები მოაშუშა სერის, ცისარტყელად გადარტყმია ზეგანს, ენძელები მობნეულან ბეგზე, გაზაფხულის სურნელებას უყნოსავ, საოცარი სილამაზე მეფობს, ერთა წმინდას საოცრებას მოსავს.
ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას. მართლაც საღამო შედგა ცინვალე, უბრალოები, სილამაზე, სიმშვიდე. აი, ყველაფერი იყო ძალიან კარგი. შემგონია ქალბატონი ლიანაც ამ განწყობის წავასახში და გზად დავლოცოთ ქალბატონ ლიანას აი, ასიმ წერალებს ეგებლოს, თითქმის საქართველოს ყველა ტიერია ლექსად დაწერილი, ყველა ქუჩის არის შეჭრილი, უყვარს მამული, უყვარს თავისი ოჯახი და აი ქალიც ასეთი ჭირდება. ძალიან ახლდება უკვე ქალთა დღე, მამაკაცის დღეა ჩვენება და ყველა მამაკაცი მინდა იყოს ბედნიერი ჩვენ ოჯახებში. I am going to go to the house. საუკეთესო ძალს, საუკეთესო დედამთილს, საუკეთესო შვილებისა და შვილიშვილების გამზრდელს. ის გამოირჩეოდა ყოველთვის განსაკუთრებული ნიჭით, განსაკუთრებული შესაძლებლობებით, რომ და თქვენ აი ამ მეცნიერთა საზოგადოებას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ ეს ნიჭი შეუმჩნეველი არ დაგვრჩა და თქვენ არასოდეს არაფერს არ კარგავთ ბუნებაში. ეს ქალბატონი მარტო აი ამ საქმიანობაში კი არ არის ძლიერი, ეს არის საუკეთესო რელიგიის მიმდევარი, ეს არის ქარგავს, ძერწავს, ხატავს, უამრავ საქმიანობას აკეთებს. ჯერ კიდევ მიხარია და მიამატება, რომ პატარაობიდანვე შევამჩნია ამას განსაკუთრებული ნიჭი და დახმარება ყოველ ჩემ საქმიანობაში. სკოლაში მუშაობის პერიოდში კლასის დამეგებელი ვიყავი და მინდოდა ღონისძიებები ჩამეტარებინა. ქალბატონი ლიანა მარტვიდა მასალებს, რის საფუძველზეც ლატარებდი ღონისძიებებს პატრიოტულ თემაზე, რელიგიურ თემაზე, ესთეტიკურ თემაზე, ლატარებდი მისი დაწერილი ლექსებით პოეზიის საღამოებს, რითაც მოტივაციას ვზრდიდი იმ ბავშვებში და მაყურებელიც ძალიან მადლობელი რჩებოდა. მე მიამაყება, რომ დოესელი ვარ, დოეში არის მრავალი კულტურისა და ტრადიციების მქონე სოფელი, იქ ცხოვრობდა და მოღვაწეობდა ეფრემ მეორე მწერალი გიორგი ხორღვაშვილი და მე მიხარია, რომ კიდე შეემატა იმ სოფელ დოეს ქალბატონი ლიანა საში არ ვიცოდი რაღაცა მომიტანა რა მომიტანა ახლაც არ ვიცი მე რომ ვფიქრო ეს არის რა ახლა თვითონ გამოცეს ეს მიჩუმატებული ჩუბად შენახული საჩუქარი და ამისნას ეხლა რო ვიცი ჯვარია კი ბატონო მაგრამ ეხლა ვიცი რომ ეს თავისი გაკეთებულია კაპიტანო ბუნა ეს არის სიმბოლიკა იესო ქრისტესის. ნახეთ, დედამიწა შეკრული ოქრო-ბოქრო, მაგრამ შეერთებული არის ჯვრით და ჩვენ ამას ჩვენს ტაძარში ჩემს გაკეთებს ყოველ დღესასწაულზე დაკიდული არის წმინდანებთან, იესო ქრისტეს კართან, დედა ღვთისმშობელთან და ყველა იმ წმინდანთან მისი ლოცვის დღესასწაულის მიხედვით. და მე ამას ჩვენ დაგმოვთ, თქვენი კუთხე ძალიან მომეწონა. მე ვიცი თქვენს გარშემო იკრება ძალიან ლამაზი ოქროჩელი კამი, რომელმაც მოგოდნერი ძიძის ხალხი და ბედნიერება უნდა მოგიტანოთ. და ეს მე თქვენ მოგიტანეთ თქვენს ხატებთან. აი ეს ახალია სამსახურში და მაპატიებს ზუფარი, როცა მოხვალ ყველა ნახავთ, რომ ეს იქნება ქალბატონი ლიანას განაჩუქარი. მე კიდე ქალბატონი ლია არის ჩვენი დოესი საშუალო სკოლის ფიზიკის მასწავლებელი. ის იყო ერთ-ერთი კლასის ხელმძღვანელი, გვერდით მშობელი უდის, რომლის წლების წინ მისი შვილის კლასის
Zali, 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 zali